Radio imedise tershia, gadatsema akrzaluli khili. Saubrebis seksze da aramkholot. Akrzaluli khili. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველ შემთხვევაში მოაცილეთ რადიო მოგზაურებს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონო, ბატონებო საღამოშვიდობის, ბატონო ზურაბ. დაფნა, საღამოშვიდობისაც ვირფასო რადიო მსმენელებო. Ძალიან სასიამოვნო კლავს თქვენთან შეხვედრა, ვინც გველოდება ხოლმე და ვისაც სამშაბათი განსაკუთრებული დღეა, მხოლოდ იმიტომ კი არა რომ ჩვენ ვართ ეთერში, მაგრამ განწყობა იმისა, რომ აი საღამოს ჩავუჯდებით და რაღაც საინტერესოს მოვისმენთ, ეს ჩვენთვისაც სასიამოვნო, რაღაცნაირად გადამდები ხდება, მით უფრო რომ SMS-ებს არეშურებთ და Facebook-ით გვეკონტაქტებით. სხვათა შორის, ბატონო ზურაბ, შეკითხვა მინდა ასეთი დაგისვათ. Mă interesează, mă როგორც რიგითმა მოქალაქემ, არა ექიმმა, არა ფსიქოლოგმა, არა ფსიქიატრმა. Აი რა უნდა ვიფიქრო, მაგალითად ჩვენ მე და ერთ ჩვენს რადიო მსმენელს ჰქონდა ამას წინათ ასეთი მიმოწერა. ვერ მოესწრო მისი SMS-ის პირდაპირ ეთერში წაკითხვა და ძალიან გაჯავრებულად მომწერა, რომ რა იყო ადამიანად აღარ ჩამთვალეთო ჩემს SMS-ს ვერ უპასუხეთო და ვერ მოვასწარით მეთქი და შემდეგ გადაცემაში თქვით აღარ მინდაო მომწერა. Da, cam e sine, cam e tira, cam e gama, cam e bine, cam e rău. Mama, ca ți rău, cum e bine. Ai am câte ceva să racuie, bat nozură. Nu, ramu de nime criteriu mi ce liba și va pasu. Tu și ești liba ghismet. Nu, pirveli, nu e smida psihologii urat. Și gulia și va pasu, mutmen loba. Mutmen loba. Mutmine bisunari, e saris didi madli. Რომელიც უფლისმიერ აქვს მინიჭებული ყველა ადამიანს, ქალსაც და მამაკაცსაც, პირველ რიგში რა თქმა უნდა, მამაკაცის მოვალეობა, თმენა. Და ეს არის მადლი, ღვთიური მადლი. მაგრამ არ შეიძლება არ თქვა გულის ტკივილით, რა თქმა უნდა, რომ ამ ღვთიური მადლით ჩვენი ერი ნაკლებადაა დაჯილდოებული. ნაკლებად სარგებლობს. არა, დაჯილდოებული. ხო, თქვით რომ ყველა არის დაჯილდოებული. ჩვენ არ სარგებლობთ. არა, ამ შემთხვევაში უფალმა ცოტა დააკლო, ну ალბათ დამსახურებით, რა ვიცი, დაუმსახურებლად უფალი არაფერს არ აკეთებს. მაგრამ ის რომ ჩვენ ქართველები მოთმინებით არ გამოვირჩევით, ეს არის აბსოლუტური, ну აქსიომა. Ალბათ ეს მოუთმენლობა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ტიპიური ჩვენი ეროვნული ნიშანი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ტიპიური და ცუდი რა არის იცით, აი ამ მოუთმენლობის გამო ისტორიულად რო ავიღოთ, არა, აი ისტორიულადაც ჩვენ იმდენი ტრაგედია გადავიტანეთ ახლა. ყველაფერსო თავი დავანებოთ საერთოდ რო არანაირი ისტორიული პრეცედენტი რო არ მოძებნოთ საქართველოს ასე ვთქვათ ძალიან მდიდარი ისტორიიდან. Катастрофებში ვართ განსაკუთრებით მდიდრები. Ну ახლა ყველაზე საშინელი, ერთ-ერთი ყველაზე საშინელი არის მარაბდის კატასტროფა, ხო? აჰა. მარაბდის ომი. სადაც ესე იგი ყველა აბსოლუტურად პარამეტრით ჩვენ უნდა გაგვემარჯვა რა. იმდენად კარგად იყო დამუშავებული სტრატეგია გიორგი სააკაძის მიერ თავის ასე ვთქვა თანამებრძოლებთან, ხო? აჰა. მეფე თეიმურასთან, ზურაბერისთან, სხვებთან. Შეკრებილი იყო უპრეცედენტოდ მძლავრი ჯარი, რისი რესურსიც მაშინ ჰქონდა ჩვენ ქვეყანას. კაიხანი მე აღარ ქონია ესეთი რესურსი. მე მგონი მის მე არ ყოფილა ესეთი რესურსი. მაშინ რო იყო. შეკრებილი იყო უნიკალური მხედართმთავრები. ეს სამი რო დავასახელოთ. და ჩვენ ეს ომი წავაგეთ მხოლოდ იმიტომ რომ არ გვეყომოთ მინება. ნამდვილად მხოლოდ ამის გამო? მხოლოდ მაგის გამო. მოთმინება არ ეყო ქართულ ლაშქარს, რომ ცოტახანი გაჩერებულიყო იმ კარგ პოზიციაზე, სადაც იდგა ჩვენი ჯარი. სიგრილეში, აგვისტო იყო, ცხელოდა, იცით ახლა ქართლში, მარაბდაში, როგორ სიცხეიც მაგდროს. და სპარსელების ჯარი იძულებული იქნებოდა, ასე ვთქვათ, ბრძოლა დაეწყო არახელსაყრელ ვითარებაში. Ара, როგორ შეიძლება მოგვეთმინა? Поднатуро, თქვენ ხო ხვდებით ახლა? Векветет мтерс. Ეს SMS-ი რაშინ არსეს მოგვივა? Аргит ра рагадрос история гададит ეხა სექსებზე. იცით რა, დღეს არა მარტო ისტორიაზე ვილაპარაკებთ, არა მარტო სექსზე ვილაპარაკებთ. დღეს 7 მარტია, ხვალ 8 მარტია.
Da თქვენ კიდეთ ის არის ხალთა დღე და მე უპირველეს ყოვლისა მე თქვენ გილოცავთ დაფნა უპირველეს ყოვლისა და მე მინდა რომ ამ მოლოცვაში შემომიერთეს უკლებლი ყველა ძალიან მრავალრიცხოვანი მამაკაცი რადიომსმენელი ადრე რატომღაც მეგონა რომ ჩვენ გადაცემას ძირითადად ქალები უსმენენ არა ნუ რას უკაცრავად ბოლო მონაცემები მამაკაცები ბოლო მონაცემები აი წმინდა ემპირიული დაკვირვება საკმარისია რა იმიტომ რომ თვითონ აღიარებ და მე უსმენ ბატონო ზურაბ თქვენ გადა ისეთი ხალხი უსმენს რომ საერთოდ ცხოვრებაში თუ რადიოს მოუსმენს ეს კაცი ვერ ვიფიქრებდი რა. იმიტომ კი არა რომ რაღაც სუდიშტო. Ну, არ გავს ეს ტიპს რომელიც რადიოს უსმენს რა. ჩვენ გადაცემას უსმენს. ამიტომ მე მინდა მოუწოდო უკლებლივ ჩვენ ყველა რადიომსმენელს მამაკაც შემომიერთდეს ამ მილოცვაში და ჩვენს ლამაზ დაფნას მადლობა. შვენიერ ქალბატონს შვენიერ ქალბატონს დიდებულ დედას, ქართველ დედას, შესანიშნავ მეუღლეს. მადლობა, მადლობა, წეთდებინელმა. მოულოცოთ 8 მარტის შესანიშნავი დღე, რომელიც საბედნიეროდ ცოტა ხნით იყო ჩვენთან გაუქმებული და მე საკმაოდ სწრაფად აღვადგინეთ და რა არის ესეთ ესე იგი საქართველოს ყველა მთავრობას მთელი ამ 25 წლის განმავლობაში ცოტა ხრა კარგი გაკეთებული რა. მოდი პირდაპირ თქვა, რბილად რო თქვა, ძალიან ცოტა კარგი გაკეთებული. Da, am ცოტაში ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი ის არის რომ დედის დღეს არა დედის დღეს დაწესება ცუდი არ იყო, კარგი იყო. 8 მარტი რატო გავაუქმეთ ეს ვერ გავიგე. თორე დედის დღე რო შემოვიღეთ ეს შესანიშნავია. მაგრამ ეს შეცდომა გამოვასწორეთ მალე და 3 მარტთან ერთად 8 მარტი ორივე უქმე დღეა საქართველოსში. ორი ქალის დღე, ერთი დედისა და მეორე ყველა ქალისა. ეს შესანიშნავი რაღაცა არის რა. შესანიშნავი რაღაცა და ამიტომ გილოცავ დაფნა სულითა და გულით. მადლობა, მადლობა. შესანიშნავ ხმას შენსას ჩვენი უამრავი რადიომსმენელი შესტრფის უკვე რამდენი ხანია? ათეულობით წლები, არა ათეულობით, ახლა ნამეტანი ხეთ წავედი რა. არ მინდა რა. არ გეტყობა ამდენი ასაკი. ო, არ მინდა. რა სტაჟიც გაქვს რადიოში? ამდენი ასაკი შენამდვილად არ გეტყობა. ამიტომ ვიტყოდი რომ აი მოამრავი 20 წელი შემისრულდა ბატონო ზურაბ რადიოში მუშაობის. ხო და არ გეტყობა მეთქი რა. მე მაგალითად შენ რო გიყურებ ერთი 25 წელი, ჰა 27 რა, მეც ვერ მოხცემ რა. გენეტიკა ბატონო ზურაბ, გენეტიკას დიდი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად. ხო და აი ვულოცავ სულითა და გულით შემომიერთდით ჩემო ძვირფასო რადიოსმენელო მამაკაცებო და რა თქმა უნდა დაფნას თამადობით ყველა ჩვენ ქალ რადიომსმენელს ულოცავ უპირველეს ყოვლისა მათ, იმიტომ რომ ეთერში ვართ ახლა ჩვენ და ულოცავ რა თქმა უნდა ყველა მანდილოსანს. შესანიშნავი დღეა ხვალ. წინვალი დღეა და როცა დღევანდელი გადაცემის თემაზე აპარაკობთ ახლა შეიძლება რამე თემა იყოს სხვა, როდესაც ხვალ 8 მარტია, ქალი და მხოლოდ ქალი. როგორ თქვენ გთავაზობთ ახლა ჩვენ მხოლოდ ქალზე ვისაუბროთ დღეს? აბა ვიზე უნდა ვისაუბროთ. ვიტრიალოთ ქალების ირგვლივ. 8 მარტის დამდეგს აბა ვიზე უნდა ვილაპარაკოთ და ბოლოს და ბოლოს წელიწადში დაუშვათ ორი დღე გაქვს რა რომ ცოტა კარხასია ძდადი ადამიანი. სხვა დროს რა არ გესმის რაღაც საშინელება ხო? თბილისიდან. არა დღესაც გესმის საშინელება. გერმანიიდან, სტრასბურგიდან. მოდით აი ამ თემას თუ შევეხებით, რა ეხა ქალთა საერთაშორისო დღე კი არა, მოგრჩება საერთოდ ყველაფერი უკან. აა ჯუბი ახლა ეს ყველაფერი. ცოტა მოვფომფლობდეთ. მოვეშვათ. შევეშვათ პოლიტიკურ ბატალიებს და ვისაუბროთ იმაზე, რაც გვაინტერესებს ჩვენ და ჩვენს რადიომსმენელებს. მე დავუშვი ერთი დიდი შეცდომა, რომ გადაცემა ისე დავიწყე, რომ არც თქვენ წარგადგინეთ და არც მე მითქვამს ვინ ვარ. მადლობა თქვენ, რომ სახელით მომმართეთ. მაშასა და მე ვარ დაფნა. რადიო იმედის უცვლელი, როგორც ირკვე უკვე 20 წელიწადია. რადიო იმედი არის 15 წლის და მე უკვე 20 წელიწადია. 105-დან 9-ამდე. რადიო იმედის სახე. ხმა. სახე ნამდვილად არ. წლების მანძილზე ვემალებოდი ჩემს რადიომსმენელებს და დღემდე წარმოვიდგინე. სახე გადატანითი მნიშვნელობა. სახე გადატანითი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა ხმა. ბატონ ზურაბ მარშანია, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ექიმი, სექსოლოგი, პროფესორი. გამომჭარ რა მე? აბსოლუტურად არაფერი. გადასარევი პიროვნება. თქვენი
უსაყვარლესე ადამიანი, რომელზედაც წერთ ხოლმე მერე უკვე პრივატულ საუბრებში და ჩატებში, ეგრეთ წოდებულ Facebook ჩატებში, რომ აი შეყვარებულები ხართ ბატონ ზურაბზე. მივედი ისეთი დაძაბული და ამ კაცმა მომხსნა ეს დაძაბულობა და ისე ვილაპარაკეთ ამ ყველაფერზე. Ну ქალებს ხო იცით, მაინც მეტი პრობლემა გვაქვს, ისედაც ირკვევა ბატონ ზურაბ, თქვენი საუბრებიდან უკვე ვიცი, რომ ქალები უფრო ნაკლებად მიმართავენ სექსოლოგს, უჭირთ. არ ვიცი, რაღაცა მენტალურად გვიჭირს, რომ გადავაბიჯოთ რაღაცა ზღვარი არსებობს, თუ ქალი სექსოლოგი გვჭირდება მაინდამაც რომ გავიხსნათ, ნუ რაღაცა ხდება მოკლედ და მამაკაცები უფრო მოგმართავენ. Და ამიტომაც ჩემთვის ორმაგაცასი ამომნო, როდესაც ადამიანი მეუბნება, რომ დავნაი თქვენმა საუბარმა მიბიძგა. მივედი ბატონ ზურაბთან და იმან გამხსნა ბოლომდე და კიდევ არ მისასვლელი და ნეტა კიდე თუ მიმიღებს და აი ნეტა რაღაც არის საჭირო, როდესაც უკვე ხარ ნამყოფი მით უმეტეს, უკვე რაღაცას გრძნობ ადამიანთან, ექიმთან მით უფრო ორჯერ მით უფრო სექსოლოგთან. თუ გაქვს აი ეს რაღაცა პოზიტიური მუხტი, შენ მოგწონს ამ ადამიანთან ურთიერთობა, შენ მზადხარ რომ მასთან გაიხსნა, შენ მზადხარ მოუყვე მას ყველაზე საკრალურ შენი, შენ სლოგინში რა ხდება, რა ხდება მაშინ, როდესაც შენ რაღაცას განიცდი ან რაღაცას ვერ განიცდი. ეს ხო, ნუ აი არ ვიცი, აპოთეოზია ალბათ ინტიმური საუბრების, არა ბატონო ზურაბ? რა თქმა უნდა მე ძალიან მიხარია, როდესაც ადამიანი მწერს, რომ ყველაფერი შედგა, რომ საუბარი შედგა, რომ დიალოგი თქვენთან არის მარტივი, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც გახსნის ნებისმიერ აი ქვასავით გამაგრებულ, გაქვავებულ ადამიანს. ეს არის მართლა ძალიან სასიამოვნო. ის რომ ჩვენ კარგ საქმეს ვაკეთებთ და ამას გვიმტკიცებენ ჩვენი რადიო მსმენელები თავისი თუნდაც SMS-ებით, რომელსაც აი ეხლა წავიკითხავ მაგალითად სიამოვნებით, მივესალმები თქვენს რევოლუციურ ბრძოლას მენტალური დიქტატისა და დოგმატური სტერიოტიპების წინააღმდეგ. პატივისცემით დათო გორიდან. ეს ის დათოა გორიდან, როგორ გეკითხება, როგორ გაგიცნოთ პირა დათო? ხო იცის ეხლა უკვე როგორ უნდა გაგვიცნოთ? მესასმები დათოს ყველა სიტყვას აბსოლუტურად რა. ერთის გარდა რა რევოლუცია აღარ გინდა თუ რევოლუცია? აღარ გვინდა რევოლუცია. ვიღაცას გონია მარტო ვარდების რევოლუცია არ მიყვა. ყველა რევოლუცია მეზიზღება. თებერვლის რევოლუციაც, ოქტომბრის რევოლუციაც, საფრანგეთის რევოლუციაც, ინგლისის რევოლუცია. მაინც უნდა ვახსენოთ, რახან გვინდა რომ რა მარტის და ქალბატონების ირგვლივ ვიტრიალოთ, უნდა ვახსენოთ ის რევოლუციაც, უნდა ვახსენოთ ის კლარა ცეტკინიც, ის როზა ლუქსემბურგიც. Ну იმაცი დაარსებულია. ვაპარაკებ ჩვენ მაღაზე კლარა ცეტკინს საერთოდ დიდი როლი მიუძღვის აი 8 მარტის დღის დაწესებისათვის. მაგრამ საერთოდ ეს ისტორიამს 8 მარტთან მიმართებაში სხვა შორის აი ჩემთვის ცოტა ბუნდოვანია. Plat ზუსტი ფაქტები არ მაქვს, მაგრამ ნუ რაღაცა ფაქტები არის, რომელიც ერთობ საინტერესოა. იმ პერიოდში, როდესაც ლაპარაკი არის მე-20 საუკუნის გარიჟრაჟზე, მაშინ წამოვიდა ეს იდეა. Და საერთოდ ეს იდეა კლარა ცეტკინმა რა თქმა უნდა გააკეთა მისი, ნუ გარკვეულწილად მატერიალიზაცია და მისი ძალიან აქტუალიზაცია, მაგ პიროვნების როლის გადაფასება შეუძლებელია ამ კონტექსში, მაგრამ უნდა ვთქვათ, საერთოდ აი ტენდენცია, აი ტალღა, რამაც გამოიწვია ეს თვითონ ას 8 მარტის დღე კი არა იმდენად, რამდენადაც, ნუ აი რა არის 8 მარტი? ეს არის ქალის, ასე ვთქვათ, უფლებების აღიარების დღე, ხო? იმიტომ რომ 8 მარტამდე კი არა, სანამ ეს 8 მარტის დღე დაწესდებოდა, საერთოდ მთელი მე-19 საუკუნე და მანამდე პერიოდი ეს იყო მამაკაცის აბსოლუტური ტოტალური დიქტატის პერიოდი ქალზე. ქალი იყო აბსოლუტურად უუფლებო. მაგალითად მე-19 საუკუნის ევროპასა და ამერიკაში, მე-19 საუკუნეზეა ლაპარაკი, ქალის უფლებები, ნუ მე ვიტყოდი რომ ბევრ კომპონენტებში გაცილებით ნაკლები იყო ვიდრე ანტიკურ პერიოდში და ანტიკურ პერიოდი 2000 წელი და იქეთ, ხო? მაგალითად რო ავიღოთ აი თუნდაც აი რომის იმპერია, რომის რესპუბლიკა, ქალის უფლებები მეტნაკლებად იქ სხვა შორის დაცული იყო. რა თქმა უნდა პრიმიტიულ დონეზე ყველაფერი და მე-19 საუკუნე არაფრით წინ არ იყო, ქალი იყო აბსოლუტურად უფლებო. ბატონო ზურაბ, გაგიკვირდებათ რომ გითხრათ რომ მეგობარმა დამირეკა ჩემა იტალიიდან, სანამ აქ მოვიდოდი ზუსტად 15 წუთით ადრე ვესაუბრე და მითხრა რომ ხვალ ვაცდენ სამსახურს და ვუერთდები იმ დიდ გაფიცვასო, რომელიც ევროპის
65 ქვეყანაში მიდის. არა მხოლოდ ევროპის, მე მგონი მსოფლიოს, მაგრამ ევროპის ქვეყნებიც არის მასთან მიერთებულები და რას აკეთებ მეთქი, რატო იღუპავთ ას. Მე არ მაინტერესებს, მე იმანო ვისანც მუშაობო მენეჯერმა დამირეკა და მითხრავ შენ 150 ევროს დაკარგავ. არ მაინტერესებსო. მე ჩემი უფლებები უფრო მაინტერესებს. საუბარი არ არის ადამიანზე, რომელიც მოხუც უგლის, რომელიც წლებია უკვე წასულია, უმაღლესი დაამთავრა იქ, ხარისხიც აქვს დაცული და რომელიც შედგა იქ. ის ამბობს, რომ ჩვენ დღემდე, აი გაგიკვირდებაო, მაგრამ დღემდე იტალიაშიო, ქალებიო არ გრძნობთ სრულფასოვნად თავს. და მომიყვანა მაგალითი გონდოლიერის. Gondolieri cali ver gahteba. Miuhedavat imisa, ro kalbatonma uket chaabara gamotsda. Ibatono aris da. Me magalitat isits miqvers, chemi meugle ro meubneba khome ro. Me vadanashaulepo mtel msoplioso imistvis, rom khalta uplebebi ar aris, tunda Saudis Arabets satanadot datsul. Da, მე მაინტერესებს, ხო, მე მაინტერესებს, აი რას გულისხმობ მეთქი, იმიტომ რომ უშუალოდ ჩემს მეუღლეს როდესაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაბრუნდა ხანგრძლივი ყოფნის შემდეგ, საუდის არაბეთში დახვდა ძალიან ბევრი ქალი ტოპ მენეჯერი. Და პირველი მისი სამსახური ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ სწორედ იმ კომპანიაში იყო, სადაც ქალი იყო ტოპ მენეჯერი. მისი უშუალო ხელმძღვანელი. იბატონო. ძალიან განათლებული ქალები ყავთ, ძალიან წინწასული ქალები ყავთ და ის რომ ვთქვა რაღაც ახურავთ თავზე ჰიჯაბი, ეს პერს არაფერს არ ნიშნავს და აბაია თუ აცვეთ. მაგრამ ამავდროულად მეუბნება რომ ძირეული უფლება იჯდეს ქალის საჭესთან და მართავდეს ავტომობილს. დღემდე არ არის მიღწეული. მეუბნები რაში სჭირდება? მე რომ ყავდეს ახლა ჩემი პირადი მძღოლი. აი თბილისის ქუჩებში დავჯდები საჭესთან, როგორ ვიშლი ნერვებს ხო წარმოგიდგენიათ. არ დავჯდები და იმას ყავს ეს მძღოლი. ინდოეთიდან ყავთ გამოწერილი, იმისთვისაც კარგია ის კაცი არ ჩვენს თავის, რა ვიცი, 27-იან ოჯახს ალბათ. ისიც ბედნიერია, შენ ზიხარ გინდა რაღაც ინტერნეტში შედი, არ ხარ საჭესთან, არ იშლი ნერვებს, ზიხარ უშუალებელი ჯიპები ყავს უყოლეს და ზიხარ და სად მიდიხარ, ერთადერთი სადაც გინდა რომ წახვიდე არის შოპინგ მოლი, მიდი შოპინგზე წამოდი. არა, რომ შევხედოთ სხვა კუთხით, სადღაც მართალია ჩემი მეუღლე, ხო? თუ მას უნდა რომ მართოს ავტომობილი, მას უნდა ქონდეს ამის უფლება და მას რახან არაძლევენ არჩევანის საშუალებას, აი ამით არის დაჩაგრული. კიდაც საოცარი რაღაცა გითხრათ, შეიძლება ბევრმა ეს არ იცის. ხო, არც ისე დიდი დრო გვაკავშირებს ჩვენ, აი 100 წელზე ნაკლებია რა, 20-იანი წლების ინგლისთან. ინგლისი რა არის დიდი ბრიტანეთი? ეს ხო არის თანამედროვე თავისუფლების, ყველანაირი თავისუფლების. ეს იქნება სიტყვის, კრების, პოლიტიკური, მათ შორის ქალთა უფლებების და ასე შემდეგ, თავისუფლების აკვანია, ხო? მაგნა ქარტას იქ არ მოეწერა ხელი ჯერ კიდე შუა საუკუნეებში, ადრეულ კინოზე შუა საუკუნეებში. აი მსოფლიო დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ციტადელში, ნომერ პირველ დემოკრატიაში მსოფლიოს, რომელსაც არავინ არ ედავება, დიდ ბრიტანეთს ხო, ინგლისს. 20-იან წლებამდე, თუ აცდები 1928 წელს თუ 26 წელს, პირველად არჩევნებში მიიღეს მონაწილეობა ქალებმა. მანამდე ქებული ბრიტანული დემოკრატია, დემოკრატია სულიყო, იქ არჩევნები სულ ტარდებოდა. მე-19 საუკუნეში სულ, მე-18-შიც კი დემოკრატიული არჩევნები ტარდებოდა, პარლამენტი მართავდა ქვეყანას დემოკრატიულად არჩეული, ხო? ქალი საერთოდ არ იღებდა არჩევნებში მონაწილეობას და აი ეს 8 მარტის, ასე ვთქვათ, დღე აი სულიერად ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული აი ყველაზე აქტიურ ქალთა უფლებების დაცვის მოძრაობასთან, რომელსაც სუფრაჟისტკების მოძრაობას უწოდებდნენ. Suffrage, ეს არის, ასე ვთქვათ, უფლება რა, არჩევნებში მონაწილეობის უფლება, რომელიც ქალებს არ ჰქონდათ და იმდენად, ასე ვთქვათ, სასოწარკვეთილები იყვნენ და იმდენად დიდ წინააღმდეგობას აწყდებოდნენ კონსერვატიულ წრეებში და ქებული ბრიტანელი ლიბერალები გლადსტონის ხელმძღვანელობით და შემდგომაც ლიბერალური პარტია, ხო, იყო კონსერვატორების მოწინააღმდეგე და ვერაფერი გააკეთეს 20-იან წლებამდე. Ну, реальный зора майнц мохта მას შემდეგ, როდესაც უკვე სოციალისტები, лейбористები უფრო აქტიურად ჩაერთვნენ
ინგლისის პოლიტიკურ ცხოვრებაში და აი მის გამოძახელია ეს. მაგრამ რეალურად მე მაინც ვიტყოდი რომ ცოტა სხვა დატვირთვა შეიძინა ამან. Socialuri დატვირთვა ისეთი აღარ არის. Magra Maris, ragazneri, upro, ძალიან სასიამოვნო, მე ვიტყოდი სულიერი დატვირთვა. Სულიერი და ზნეობრივი დატვირთვა. Აღიარება იმისა. მე მაქვს ასეთი არგუმენტი. Имат საწინააღმდეგოდ, ვისაც უნდა რომ გონდოლიერი იყოს ქალი. საბჭოთა კავშირში რკინი გზებს რომ ქალები აგებდნენ. ეს კარგი იყო. ნამდვილად არა. აბსოლუტურად რომ თანასწორნი იყვნენ ქალები და მამაკაცები, გინდ ფიზიკურად, გინდ რა ვიცი სამსახურეობრივად. Да, это საოცარი რაღაცა. Ай, გამაგებინეთ, კარგი იყო. საოცარი რაღაცა გინდა. Аба მითხარით. ფაშისტურ გერმანიაში, რომელსაც მართავდა ადოლფ ჰიტლერი, ხო? რომლის სინდიზე და ნამუსზე არის ჰოლოკოსტი და ათასი უბედურება, ხო? მილიონობით ადამიანის პირველ რიგში გერმანელების განადგურება ამ საშინელ ომში, მეორე მსოფლიო ომში. მთელი მეორე მსოფლიო ომი ტოტალურად რო იბრძოდა, ხო? Totalentrieg, ხო? ტოტალური ომი, ეს ხო ტერმინი გერმანულია, ჰებელსის მიერ შემოღებული. აი ამ ტოტალურ ომში ისე დამარცხდნენ და ისე განაცხადეს კატასტროფა. ქალებს არ მიუღიათ მონაწილეობა ომში. არც ერთ კალს. აი აქ შევწყვიტოთ 2-3 წუთი ჩვენი საუბარი. შეგახსენებთ რომ აკრძალულ ხილს უსმენთ რადიო იმედის ყოველკვირეულ ток-შოუს და შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ან შეკითხვებით ნომერზე 91778 ეს გახლავთ SMS ნომერი ყველა მობილური ოპერატორისთვის. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. Კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო. შეგახსენებთ რომ უსმენთ რადიო იმედს. ჩვენ გახლავართ ამ გადაცემის ავტორები და წამყვანები. გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი გადის ყოველ სამშაბათს რადიო იმედის პირდაპირ ეთერში 10-დან 12 საათამდე. ეძღვნება სექსს, თუმცა როგორც ხედავთ და როგორც გესმით, არა მხოლოდ. ხო, სხვათაშორის ხედავთ, მე დავუქნევ ხელს ყველას, ვინც ჩვენ გვეყურებს და გვეყურებენ ძირითადად საზღვარგარეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი მსმენელი ემიგრანტები. როგორც ირკვევა უმეტესობა ქალბატონები ბადნოზურავ და ერთ-ერთმა ემიგრანტმა ქალბატონმა სხვათაშორის მომწერა კიდევაც რომ მე ძალიან მინდაო რომ იქნებ ერთი გადაცემაო მიუძღვნათო ვირტუალურ სექსს. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ ქართულ ქალბატონს ან მეუღლესთან და ან რომელიმე აი ესეთ შორით შეყვარებულთან დისტანციურ შეყვარებულთან აქვს ურთიერთობა. მათ ეს ჭირდებათ, ისინი ვერ ადაპტირდებიან იმ გარემოში სადაც არიან, ბევრს პრობლემები აქვს, მოთხოვნილებები ფიზიოლოგიური ყველასაც და ჩვენ ერთი გადაცემა ამას უნდა მივუძღოთ აუცილებლად და დიდი მადლობა რომ ეს აზრი მოგვაწოდეთ. რაც შეეხება ჩვენთან დაკავშირებას, ტელეფონის საშუალებით ტელეფონის ნომრები მოგეხსენებათ, უცვლელია და 2-ია და შეგიძლიათ ისარგებლოთ ნომრებით 2921188 და 2921199. რაც შეეხება SMS-ის გამოგზავნას, ძალიან ცოტა ჩამოგეჭრებათ ბალანსიდან, სადღაც 6 თეთრის ფარგლებში თუ არ ვწდები, სწორედ იმდენი, რამდენიც თქვენმა მობილურმა ოპერატორმა დააწესა. ყველა ოპერატორისთვის ერთიანი ნომერი გვაქვს 9778. სექსოლოგს პროფესორს ბატონ ზურაბ მარშანიას დაუსვით გადაცემის განმავლობაში შეკითხვები და გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე პირველი ნახევარი არის ჩვენი საუბარი, მეორე ნახევარი არის უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე პასუხები. ასე რომ გადაცემის მეორე ნახევარში 11-დან 12 საათამდე ბატონ ზურაბი უპასუხებს ნებისმიერ თქვენ შეკითხვას. თამამად მოგწერეთ რა პრობლემები გაწუხებთ. 9 1 7 7 8 SMS ნომერი. ბატონო ზურაბ, ომზე საუბრობდით, ჰიტლერი ახსენეთ თქვენ და სანამ სარეკლამო ჭრა იყო, იმასაც კი ვისაუბრეთ, რომ თქვენ დაიტოვეთ იმის უფლება, რომ ჩვენ საუბარში მე მაინც მეგონა, რომ მგონია, რომ გერმანელი ჯარისკაცები მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყვნენ თუ არ იყვნენ მობიერნე, ხეთ მე არ ვიცი, მე მაინც მგონია რომ ესროდნენ ქალბატონებს. თქვენ დაიტოვეთ უფლება იმისა, რომ იფიქროთ რომ არა. არც ერთი მხარე არ ესროდა ქალს. არც ერთი. არც მაშინ, როდესაც ქალი იყო სნაიპერი და ზუსტად იცოდნენ რომ ლიკვიდაცია იყო იმის საჭირო. სნაიპერი და ახლობებით ას ქალი სნაიპერების თემა საკმაოდ საკმაოდ გვიან გახმაურდა.
სვათშორის ახლა მე ვერ ვიტყვი რომ აი ომის დასაწყისიდანვე უკვე ქალები სნაიპერებად მუშაობდნენ ნაკლებად რა. ბოლოსკენ უფრო სადღაც უფრო მერე. Სადღაც უფრო მერე თქვა ვიღაცას მოვიდა ესეთი იდეა ბრინვალე რომ ხალს უფრო მტკიცე ხელი აქვს ვიდრე მამაკაც. მართლაც ესე აი საათების წარმოებაში საათების აწყობა რო ხდება ხოლმე არა მხოლოდ ქალები მუშაობდნენ. Arcet mama ca să vină la un sat, sat, i-a fost agresat, zustea nativ mecanismul. Da, hubte se ia sniperi. Ez mogia ne bit ca actual, ori mara. Ai la principiu și ce nega dat seama mind sex, ho, sexologie, ca da seama. Ok. Abitom, roța e ce în șeve, hai, mi-o rem supliu o mis temas. Arșei liba, hari, arșei liba, arșei liba, hot kide, ert, arasa se am un moment, zalian. Poate tu rob, ikne pom smena s-o pasu, fot coelul de pe hazeta, merega vakzelot, mi-o rem supliu o mis de sexi, de. Mogu să am obi, țarom și dubi. Halibi. Alo, alo. Sağamuşu dobis. O gamurcuma sağamuşu dobis. Ne taşıxız? Batalo zorap, ne kalbatonu dap. Ახლა მე ციშეკით ხომაქს ვიცით ეს ბატონი პროფესორთან ერთი შეკითხვა მინდა დავუსვა ბატონო ზურავ თქვენი მსოფლიო მხედველობა მაინტერესებს ძალიან აი რა თეორიის მომხრე ბრძანდები დარვინის თეორიის მომხრე ხარ თუ სხვა თეორიის აი ძალიან მაინტერესებს დარვინის თეორიასთან დამოკიდებულებაში მართალი გითხრათ გარკვეული სკეფსისი გამაჩნია თუმცა Darwinis კვლევაში წმინდა მეთოდოლოგიური და მეცნიერული თვალსაზრისით ბევრი არის ფასეული და ისე დარვინიზმის მომხრე დარვინისტი ნამდვილად არ გახლავართ რა. Ну ძალიან კარგი. Ისე მაშინ გავაგრძელოთ ეს პატარა საუბარი. Მე დიდ დროს არ წაგაცოდი, ну ვეცდები, რომ არ წაგაცოდი დიდ დროს და ისიც შეესაქმე, ისე იგი თუ არა ხარ დარვინის თეორიის მომხრე, ისე იგი სხვა ფასეულობებით რაღაცა სარგებლობთ ალბათ, ხო? Მე რა თქმა უნდა მომსაგებ. Თქვენი გადაცემა, ისინი გადაცემის დასახელება არის აკრძალული ხილი. ეს არის წმინდა ბიბლიური ისტორია რა ესე ვთქვათ ხო? იქიდან ავიღოთ. აი ბიბლიური ისტორიიდან აღებული ეს აკრძალული ხილი იქიდან მოდის. ახლა მამაკაცი და ქალბატონები აი საიდან წარმოშობა ამ ადამიანის საერთოდ წარმოშობა საიდან არის? Თქვენისას ისე იგი თუ ჩვენი წინაპრები არიან მაიმუნები აი დარვინის მიხედვით ხო მაშინ რატომ არ არის აი მე ზოოპარკში სანამ იყო ზოოპარკი არსებობდა ჩვენი ხო დავდიოდი პატარა იქ ძალიან მიყვარდა ზოოპარკში სიარული პატარობისას და უყვარდებოდი ძალიან იცით მაიმუნებს ცხოველებს საერთოდ მაგათი ქცევები მაგათი ის უნარჩვევები და არსად არავითარ ცხოველში მე არც დიდი ბოდიში თქვენთან არც ორალური არც ანალური სექსი ვერ ვნახე აბსოლუტურად გამორიცხულია შეიძლება ვცდები მე მაგრამ ადამიანში ეს არსებობს სამწუხარო იცით რატომ და ეს თქვენს გადაცემებში ძალიან ხშირად ჟღერს ეგეთი რაღაცა რომ ეს არის განტვირთვის რაღაცა მომენტები და ეს რაღაცა ძალიან ისეთი ფსიქიურად ადამიანს თურმე რა ქვია მაგას ამსუბუქებს რა ეს ამხრივ მაგრამ იცით ეს ყველაფერი ყოველად დაუშვებელია თუ ჩვენ ვლაპარაკობთ არა დარვინის თეორიის მიხედვით, არამედ აკრძალული ხილიდან მოვდივართ. თუ მოვდივართ გამჩენის და უფლის კუთხიდან მიმჩნევს თუ საუბრობთ. თუ ჩვენ ვართ უფლის შვილები და გამჩენი ჩვენ დაგვიტოვა ის წესები, რითაც ჩვენ უნდა ვისარგებლოთ, ანუ ერთადერთი წიგნი, რომელიც მსოფლიოში არის მიღებული და დღემდე არის წიგნთა წიგნით ითვლება ეს წიგნი, ეს არის ბიბლია, ჩემო ბატონო. და იქ ყველაფერი წერია ძალიან კარგად, რომ ქალბატონი აქვს ადამიანის ნეკნისგან წარმოშობილი.
ნეკნის გან არის და არავითარი აი ეს 8 მარტი იცი და ძალიან დიდი ბოდიში ცოტა ნეგატიურ ჟურნალში ვაპარაკობ მაგრამ მე არასდროს არ ზეიმობ უკვე დიდი ხანია უკვე ერთი თქვენ არ ბზანდებით ქალბატონი და თქვენ რატომ უნდა იზეიმოთ და თქვენ გვაცალეთ რა თუ შეიძლება თქვენ რატომ უნდა იზეიმოთ თქვენ უზეიმოთ მე ვწდები რაღაცაში მაგრამ იცით რა ჩვენი NSDAP ეს არის იმისი რა ქვია ჰიტლერის პარტიის დასახელება ხო ნაციონალ სოციალ დემოკრატიისკე პარტია გერმანი და სოციალიზმი დემოკრატია იქ არის მოთავსებული სანამდე მიგვიყვანოთ ჩვენ სოციალიზმი ძალიან კარგად ხედავთ ამ დემოკრატიის იმას რა ქვია მაპატია ცოტა ხელავ მე და იმიტომ შეიძლება ცოტა აბნეულად ვსაუბრო ხო და სანამდე მიგვიყვანს ეს დემოკრატია ეს ცხადია უკვე ჩანს ყველაფერი მაგის თუ შეიძლება მაშინ მე დაგისვამთ შეკითხვას თქვენ რა წყობილების მომხრე ბრძანდებით მე ვარ მორწმუნე ადამიანი ხო არა, სახელმწიფო მოწყობაზეა საუბარი. თქვენ სახელმწიფოსგან მოწყვეტით ხო ვერიერსებებ და სახელმწიფოში რა წყობილება უნდა იყოს? კრედიტური რეჟიმი რა. მე იმისთანა უკვე დიდი ხანია სახელმწიფოში რა ხდება, ნაკლებად მაინტერესებს. ну თქვენ გაურბიხართ შეკითხვას ახლა ის არ მოგწონთ ეს არ მოგწონთ ну ხადია რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის შვილები ხო მეც ბევრი რამე არ მომწონს ჩვენ მე შემიძლია არ ვუყურო ტელევიზორს რასაც წარმატებით ვაკეთებ გადართული ვარ სრულიად ციგნების კითხვაზე და ჩემი შვილის აღზრდაზე მე ეს მანიჭებს სიამოვნებას მაქვს პატარა ბაღი და იქ რაღაცას ზოგჯერ ჩავდივარ და ბუნებასთან მინდა რომ კავშირში ვიყო მაგრამ მე ვერ ვიქნები სრულიად დამოუკიდებელი იმ გარემოსგან რომელშიც მიწევს ცხოვრება ხო თქვენც ასე ხართ მე მესმის რომ თქვენ არ გინდათ გაახილოთ თვალი რაღაც მომენტში ალბათ იმიტომ რომ უკვე გეზიზღებათ საკმაოდ იცხოვრეთ ეხა ხმაზე გეტყობათ რომ ახალგაზრდა ბიჭი არ ბრძანდებით მაგრამ მე გისვამთ პირდაპირ შეკითხვას დემოკრატია არა ის რაც გამოვიარე სოციალიზმი არა დასავლური ღირებულებები არა ქრისტიანობა არ უშლის ბატონო ხელს იმას რომ ჩვენ ვიცხოვროთ სახელმწიფოში ხო ჩვენ საერო სახელმწიფო ვართ მაინც როგორც არ უნდა ვუტრიალოთ ხო ასე არა თქვენ მაინც საით მიდიხართ აი რა რომელ წყობილებას ემხრობით ახლა გეტყვით ხელბატონო საითკენ რა წყობილებას ემხრობ იმას გეტყვით თემურს ან როგორ გენცოლე თემურ წყობილებას ალბათ თემურის წყობილება რასაც თემური წყობილება ისტორიას რო სწავლობდით ბავშვობაში პირველყოფილი თემური წყობილება პირველყოფილი ხო არა სადაც მამაკაცი იყო ძლიერი ქალი იყო ადამიანის ნეკნიდან წარმოშობილი იცოდა რომ ნეკნიდან არის თავისი ადგილიც იცოდა სადღაც მიხუჟული იყო მაგრამ ნეკნი თიხაზე უკეთესი მასალა აღარ არის კაცო როცა ვლაპარაკობთ ქალის ვითომ და არასულფასოვნებაზე ნეკნი ეს არის ბიოლოგიური ასე ვთქვათ მასალა ხო რომელიც საწყისი მასალა დაუშვათ რაღაცა ბიოლოგიური ექსპერიმენტისთვის ნეკნი ბევრად უფრო სრულყოფილია ვიდრე თიხა თიხა იგივე მიწა არა, იგივე ჭუჭყია. მამაკაცებისგანაა მაშინ გაკეთებული. თიხისგან არა. ნუ ეს ძალიან შორს საგვიყვანს ახლა ჩვენ და ახლა რა არის იცით? არა მე მაინც მინდა რომ იპასუხოს ამ ადამიანს მე მეტყვი ვიცი რომ ჩვენი გადაცემის ერთგული მსმენელი ხშირად რეკავს და მე ხმაზე ვცნობ ადამიანს. ვერ პასუხობს, იმიტომ რომ რა არის იცით საქმე რაშია. აი პოლიტოლოგიის ლაბირინთებში სიარული ძალიან რთულია. მე მედიცინის დოქტორი ვარ და პოლიტოლოგიის დოქტორიც ვარ, სხვა შეიძლება ორივე განმაქ დაცული სადოქტორო დისერტაცია და ხანდახან მეც მიჭის ხოლმე ძალიან აი ამ პოლიტიკურ ლაბირინთებში ასე ვთქვათ სიარული. ძალიან რთული სარტყმელია ადამიანისთვის ესა და მოდი ახლა ნუ დავაძალებთ ჩვენ მაგას, მაგრამ ერთი რაღაცა კი უნდა ითქვას. ბევრი წინააღმდეგობებია. არსებობს ბევრი წინააღმდეგობა. თუნდაც კანონიკურ ნორმებსა, ბიბლიურ ნორმებსა და რაღაცა ობიექტურ რეალობასთან შორის. და იცით რა? პირველ რიგში ზუსტად ქრისტიანულმა რელიგიამ და ეკლესიამ მოახერხა ბევრი ამ წინააღმდეგობების დაძლევა. და ეს დაძლევა
შეუძლებელია, ასე ვთქვათ, აი სკოლასტიკის და სიხისტის პირობებში. მე ვფიქრობ, რომ რელიგიას ნაზიარები ადამიანი პირველ რიგში. მე მარტო ეკლესიურ ადამიანზე კი არ ვლაპარაკობ, ეკლესიურად ვინც ხოლობს, ის რა თქმა უნდა უფრო მაღალ დონეზეა და უფრო კარგად არის ნაზიარები, მაგრამ აი ჩემი სანაპიროვნება, რომელსაც მე მიმაჩნია, რომ ვარ ქრისტიანი, ეკლესიურად ვერ ვცხოვრობ. პირველ რიგში ქრისტიანი ადამიანის მოვალეობა არის იყოს ტოლერანტული. რა არის ეკლესია და რა არის რელიგია? უპირველეს ყოვლისა, ეს არის ნავთსაყუდელი ყველასთვის და პირველ რიგში ცოდვილებისთვის. ცოდვილებისთვის პირველ რიგში. არსად რო არ მიესვლება ადამიანს საშინელი სასიკვდილო ცოდვების ჩამდენს, თამამად მიესვლება მას ეკლესიაში და მას მიიღებენ იქ. მიიღებენ, ანუგეშებენ. და შეიძლება, ასე ვთქვათ, მის სულიერ განწმენდასაც, ასე ვთქვათ, დაედოს საფუძველი. ასე რომ ჩემი სურვილი არის და ჩემი პოზიცია მოკალაკეობრივი თუ გნებავთ და სულიერი პოზიცია და მისი, ასე ვთქვათ, საძირკველი არის ტოლერანტულობა, მოყვასის სიყვარული. რა არის მოყვასის სიყვარული თუ არა ტოლერანტულობა? მეტი არაფერი. შეურიგებლობა, სიხისტე, ეს ცოტა შორს დგას მოყვასის სიყვარულთან, კაცთ მოყვარეობასთან. აი ესე ვიტყოდი მე და მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ რადიო მსმენელს შესანიშნავი აზროვნებისთვის და მე უბრალოდ რა მინდა ეცეთ დავამატო ბატონო იდეებისთვის. მე შეიძლება რაღაცაში თქვენს არ გეთანხმებოდეთ, რაღაცაში სხვას არ ვეთანხმებოდე, მაგრამ მინდა ერთი რამ ვთქვა. ჩვენ აქ რას ვიტყვით და რას არ ვიტყვით, რას განვაცხადებთ, მაგალითად იგივე ორალურ და ანალურ სექსზე, რომ ეს კატეგორიულად დაუშვებელია, ხო? ჩვენ ამას ვიტყვით და აღლიყებს ქარავანი მიტის. ადამიანები ამას გააკეთებენ. ჩვენ რა უფლება გვაქვს უბრალოდ რომ მივუთითოთ? ჯერ მე არც ვიცი ვინ არის ამის დაკავებული, სიმართლე რომ გითხრათ, მე ჩემ მეგობრებს არ ვეკითხები მათ ანალური სექსი უყვართ თუ ორალური. ეს ყველა ადამიანის პირადი საქმეა. ვიღაცას მოსწონს შარლის ტერონი, მსახიობი, უკიდია მთელს ოთახში მისი სურათები და ალბათ მასტურბაციას ეწევა იმ ქალზე. მე როგორ შემიძლია შეუვარდე და უთხრა, რომ იცი რას გეტყვი, შენ მძრეველო, შენ რეებს აკეთებო? Ну чади хар сасипило цодос. Ну хо, ну ჩვენი გადაცემა არ არის მაგისტრის მოწოდებული, ჩვენი გადაცემა შემეცნებითია. შემეცნებითია უპირველეს ყოვლისა. ჩვენი გადაცემაში ჩვენ ვცდილობთ მოიყვანოთ ფაქტები, რომელიც არის მეცნიერულად დასაბუთებული და სექსოლოგია ეს მეცნიერება და რაც არ უნდა ჩვენ და ფაქტებით განმტკიცებული და რაც არ უნდა ჩვენ ან ვინმე მეცადოს დაუშვათ ეს ფაქტები წარმოადგინოს სხვანაირად, ისე როგორც მას აწყობს. როგორც ესე იგი საკუთარი რაღაცა პროკრუსტეს საწოლში ჩატიოს, რაც უნდა ისე არ გამოვა არაფერი. ისეთივე სასაცილო მდგომარეობაში ჩავარდება, როგორც ჩავარდა გენიალური ფილოსოფოსი ჰეგელი. ჰეგელმა ერთხელ იმდენად შორს შეტოპა თავის დიალექტიკაში, რომ იძულებული იყვნენ მისივე მოწაფეები, თანამებრძოლები, უახლოესი ხალხი ეთქვათ, რომ პროფესორო, ნუ აღარ შეიძლება ამდენიო და რატო არ შეიძლებაო რა, რაღაცებს ამკიცებდა ჰეგელი, ასე ვთქვათ, ნამეტანს დაუკრეფავში გადავიდა რა ფილოსოფიურ ამბებში და იმიტომ პროფესორო, რომ თქვენი მოძღვრებაო, ჰეგელს უთხრეს მოწაფეებმა, ფაქტებს ეწინააღმდეგებაო. და რა უპასუხა ეცი ჰეგელმა? მი თუ არესი ფაქტებსო. კარგი, დაეღლა. მოდი, ნუ დავდგებით ისეთ პოზიციაზე, რომ ვიძახოთ მი თუ არესი ფაქტებს. თავი დავანებოთ იმას, რომ ეს ცდებოდა ჰეგელი. გენიოსი ცდებოდა. და ცდებოდა ძალიან სასტიკად. და ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, ჰეგელი კი ცდებოდა, მაგრამ ვინც იძახის მი თუ არესი ფაქტებსო არა, ჰეგელი არ არის რა. და არც ერთი არ ვარ ჩვენ ჰეგელები, ხო მართალია? ძალიან შორს ვარ. ლათინური, ხო, აი ლათინური ისე არ იყოს, გამოთქმისა არ იყოს. რაც ეპატიება იუპიტერს, არ ეპატიება ხარს რა. იუპიტერი იყო ეს ჰეგელი და მაინც, ნუ, სასაცილო მდგომარეობაში ჩავარდა და მოდით ესე იგი,
ფაქტების წინააღმდეგ, ნუ წავალთ რა. Ვიყოთ აკადემიურები. Კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ბატონ ზურაბთან, სექსოლოგთან კითხვის დასმა შეგიძლიათ ორი მეთოდით. ერთი გახლავთ სატელეფონო ზარი და შეგახსენებთ ნომრებს და მეორე გახლავთ SMS-ი, რომელიც უფრო გირჩევნიათ. ტელეფონის ნომრები რადიო იმედის პირდაპირ ეთერს გახლავთ 2921188 და 2921199, რაც ეხება SMS ნომერს, ყველა მობილური ოპერატორისთვის 3-ია საქართველოში და სამივესთვის ერთი ნომერია 9 1 7 7 8. მე მინდა დახლა მაინც ეს თემა რა ჩვენ ცოტა გაყოლით გამომგივიდა დავასრულო ომი და სექსი დავასრულო ჩვენ მეორე მსოფლიო ომზე წავიდა საუბარი ხო ქალების როლზე ხვალ ქალის დღეა ხო ამარტი ვიღაცა ზეიმობს ვიღაცა არ ზეიმობს ეს მისი პირადი საქმეა მაგრამ მოდით ქალებს ნუ ჩამოვართმევთ სიხარულის უფლებას რა. ქალის თვალებს რო ხედავ, როდესაც რო ამარცულოსავ და თაიგულს ვაწვდია რა, მე თვითონ ესე იგი ბედნიერი ვარ ამ სიხარულით, რასაც მე ხედავ რა. რა თქმა უნდა, თქვენ ცივი. ასე რომ მოდით რა, ნუ წავართმევთ ერთმანეთს ამას რა. Ну თუ ესე ბევრი გვაქვს სიხარული ცხოვრებაში. მე მგონი სიხარულზე მეტი უფრო ნეგატიური ემოციები გვაქვს, განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში. ამიტომაც ეს დაუშვებელია ჩემი აზრით. და მე მინდა ერთი კიდევ ძალიან სამწუხარო როგორ, ну, ასე თუ ისე ნათელი ეპიზოდი გავიხსენო მეორე მსოფლიო ომისა. Ну, ჩვენი ნათესავები უამრავი, მე მაგალითად აი ბიზაჩემი 41-დან 45 წლამდე ომში მსახურობდა. Ну, მე მგონი ყველა ოჯახიდან ვიღაცა მიიღო მონაწილეობა მეორე მსოფლიო ომში. უფროსებმა, კი ბატონო. Და აი, იცით რა, იყო ესეთი ინსტიტუტი, რა, PPG-ს ინსტიტუტს უძახოდნენ. PPG. Походная полевая жена. Самхедро савеле соли. ესე იგი ადამიანს სამხედრო მოსამსახურეს ოფიცერი იქნებოდა თუ სხვა, ხო, გენერალი. ზურგში ყავდა ესე იგი ცოლშვილი და ომში მას ასევე ყავდა ცოლი იყო ფაქტიურად. ესე ყველაზე ცნობილი ფაქტი არის აი მარშალი რაკასოვსკი, ძალიან ლამაზი კაცი იყო და დიდი პოპულარობით სარგებლობდა ქალებში. და მას ყავდა ესეთი PPG ძალიან ლამაზი ქალის, ხოდა შე ცოლიც არაჩვეულებრივი ქალი იყო. ორივესთან შვილები შეეძინა. ცოლთან ყავდა ადრე რა, მერე შეეძინა. ცოლს დაუბრუნდა ომის მერე. და მან აი ესე დაუსვა საკითხი ამ თავის სამხედრო საველე ცოლს, ხო? მეორე ცოლს რა. იცი რაო, ჩვენ ახლა ერთად ავართო ამ ომის განმავლობაში, მაგრამ ომი რო დამთავრდება, მე ჩემ ცოლს უნდა დაუბრუნდეო და დაუბრუნდა. დაუბრუნდა. ამ ქალთან, ვისთანაც ომის დროს ჰქონდა ურთიერთობა, მას ურთიერთობა აღარ განუახლებია. თუმცა შვილი ყავდა მასთან, გოგონა, რომელიც მან თავისი გვარიც მისცა ყველაფერი და პატრონობდა და ყველაფერი რა. ეხლა ნუ აი ვთქვათ ესე რა. აი მე მეწოდება ესე მდგომარეობაში ჩავარდნილი ქალი. ხო მე ეს კითხვა გამიჩნდა რომ თქვენ რო ყვებით ამ ისტორიას ამართლებთ მეთქი ამ კაც და ზოგადად კაცებს? მე მამაკაც არ ვამართლებ არცეთ ვარიანტში და არც ქალს არ ვამონათებ რო აი როგორ გაბედა და რაღაცა. იცით რა იყო? ეს მამაკაციც რომელიც იყო ფრონტზე და ომობდა არცეთი არ იყო დაზღვეული სიკვდილის გასაგებად. რა თქმა უნდა, ეს ამოძრავებდა თქვენ გონი, რომ ხო ნებისმიერი წუთი შეიძლებოდა უკანასკნელობა. მეზე გადარჩენილია, უმძიმესი ჭრილობა მიიღო მან, ნამსხროვი მოხდა ხერხემალში და ზურგის ტვინი კი ნაღამ დაუზიანდა და თითქმის წლამდე დაჭირდა მისი მკურნალობას და რეაბილიტაციას. მეორე დაიღუპა კიდევაც გენერალიც, მარშალიც, ოფიცერი, ნუ ჯარისკაცი ხო თავისთავად. ადამიანი ესე იგი დღე გათენდებოდა და მეორე დღე თუ გაუთენდებოდა არ იყო დარწმუნებული. შესაბამისად ამ დროს უფრო მძაფრდება, განცდები. იგივე ეხება ქალებსაც სხვა შორის, ხო? ქალებიც ბევრი იღუპებოდა. აი ეს ქალი, ვისთანაც რაკასოვსკის ჰქონდა ურთიერთობა, ეს იყო სამხედრო ექიმი. ექიმებში ძალიან ბევრი იყო დანაკარგი. საერთოდ აი სამედიცინო პერსონალში იყო კოლოსალური დანაკარგი. ყველა ჯარებში. მაგრამ უბედურება რა იყო, იცით, საბჭოთა ჯარში უმრავლესობა ქალები იყო და ისინი იღუპებოდნენ. სანინსტრუქტორები, ფერშლები გერმანიის ჯარში მხოლოდ მამაკაცები იყვნენ, სანიტრები.
საბჭოთა ჯარში ეს ქალები იყვნენ ძირითადად, ახალგაზრდა გოგონები. უამრავი დაიღუპა. Проценти დანაკარგისა აი სამედიცინო ჯარებში მეტი იყო ვიდრე ავიაციაში. წარმოიდგინეთ რა, ახალგაზრდა ლამაზი ქალები. Ალბათ ბევრი ჩვენი თანამემამულეც დაიღუპა იქ, გოგონები. იწვევდნენ მათ. Არ ეკითხებოდა. Და მიყავდათ პირდაპირ ბრძოლის ველზე. Რა? Смენელი გველოდება ხაზე? Манишნებ რომ სმენელი ყოს ხაზე ბატონო. Занет ეთერში ხართ? Მოგესალმებით. გამარჯობა ბატონო ზურაბ. მოგესალმებით. რა მინდა ასეთი კითხვა მინდა მოგცეთ ასეთი. ამას წინათ ვიღაცამ დაგირეკათ და გითხრათ რომ ანალური სექსი რამე უარყოფითის გამომწვევი ხომ არ არისო. და თქვენ გაეცით პასუხი რომ არაფერი პირიქი ძალიან კაიო. Da, arts oraluri sexio, arapri uarqoftis gamomtsevi arario. Da mne minda gagixnat biblidan rom aes homoseksualizmi, aes ubedureba rat sakarteloshi trialebs da rasats etsevian ikedan zevidan davalebit, kho? Karteli eris gaxtna rom imdinareobs. Sodomi da Gomori imitom da ingra. Damiget patolozurab. Kho da nakhet აკეთე რა ხდება, იცით? ადამიანის თავისუფალ ნებაზე, როგორ მე არ მინდა მაგალითად, ნახე როგორ არის ძალადობა იწვევს ფსიქიკის მოშლას და დეგენერაციას. ადამიანები ისე გახადეს დეგენერატები, რომ წორი ვერ გაუგიათ ადამიანს სასქესო ორგანოს ისწის აქვს. აღმასწოთებელი მდგომარეობა, ბატონო სურა. თქვენ ერთ აი ავა იმაში, ერთ კასრში რო ერთი კომისარი რა ქვია, ერთი კოლოფი ჩაი მისი ასანთის კოლოფი თაფლი რო ჩააგდო. აი ესეთი უბედურება ტრიალებს. როგორ შეიძლება არა უხსნა ადამიანს, რომ ესე იგი ანალური სექსი ჯერერთი როგორ და რას გამოიწევს? ანორალური. Da ese igi meri amas tken tarmoidginet raub teli evris ubedureba moqeba sodomi da gomori ratom ganadgu gaviget matloba kalbatono didi matloba sit ra me erti rame armesmis ra rato xteba ese igi interpretatsia da damakhinjeba da kontekstidan amogleja elementaruli cheshmaridebze melaparakeba homoseksualobaze და ამ დროს ლაპარაკი მაშინ კითხვა რომ დამისვეს არა? მისვამენ არა ჰომოსექსუალები მაგ კითხვას, არამედ მისვამენ ჰეტეროსექსუალური წყვილები. რო რა შეიძლება მოხდეს ცუდი, თუ მაგალითად ცოლქმარს ექნება ორალური სექსი ან ანალური სექსი. ხა შეიძლება ესე დამახინჯება ყველაფრისკაც, რა შუაშია ჰომოსექსუალობა მანდ? სოდომზე და გომორაზე მელაპარაკება. Sodomi და გომორა ზუსტად ჰომოსექსუალობა იყო და მისი ცოდვა იყო, ესე ვთქვათ, ძველ აღმაში გადმოცემული. ჰაშუაშია სხვა. ესე იგი, იმდენად სქესობრივი განათლების და სქესობრივი უმეცრების იმდენად დაბალი დონეა, მართლა პირველყოფილი თემური. უბრალოდ უმეცრების მაღალი. ხო, ხო. პირველყოფილი თემური წყობილების დონეზე რა. იქით იმის იქით ვერ წავიდნენ. რომ ესე იგი აბსოლუტურად ვერ არჩევენ ერთი მეორისგან ელემენტარულ რაღაცებს რა. Да თქვენ ბატონო ზურაბ, როგორც ჩანს, ამ კითხვაზე უნდა უპასუხოთ ასე, რომ ანალური სექსით თუ დაკავდებით, გახდებით ჰომოსექსუალისტი და რაგონიათ, იცით? მაგრამ გონიათ ორალური სექსი როცა აქვს ცოლქმარს, ან ანალური სექსი, ან ორალური, ეს არის ჰომოსექსუალობა. აი ესეც კი ვერ გაუგიათ, კაცო, ნუ რა დონეზე არიან რა? კიდევ ერთი მსმენელი ყავს. როგორი რომ ამარტიყვა გადასარები. რა არის? რაშუაშია ჰომოსექსუალობა ქალის და მამაკაცის ურთიერთობას და გამაგებინეთ რა? მეორე მსმენელი ყავს. რა უნდა ელაპარაკოთ მაგათ? აი რა უნდა ელაპარაკოთ? Алло. Алло. Кисмен. Кисмен. გამარჯობათ, მოგესალმებით. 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 ბატონო ზურაბ, შეკითხვა მეკრება თქვენთან. Да. Оша, мастурбация, სამედიცინო მედიცინური თვალსაზრისით, როგორ უყურებთ მაგ საკითხს მე საერთოდ? მე კი არ უყურებ, გენაცვალე, სექსოლოგია როგორ უყურებს მედიცინა, ხო, კლინიკური სექსოლოგია როგორ უყურებს მედიცინა? კი ბატონო, გეტყვით. კი პასუხოთ. კი ბატონო, გისმენთ. ეხლა რა არის, იცით? მასტურბაცია არის ჩვეულებრივი და ძალიან გავრცელებული მოვლენა პრაქტიკულად, თითქმის
შეიძლება ითქვას, ну, плато 100% არა, მაგრამ დიდ უმრავლესობაში მოზარდებისა, მოზარდებისა, მოზარდებს კიდე თინეიჯერებს უძახიან. ეს არის ბავშვები, რომელთა ასაკი არის 12-13 წლიდან, ну, 20-მდე რა. მოზარდები თინეიჯერები. მაგ დროს ადამიანს არ აქვს საშუალება, არც ქალს, არც მამაკაცს რომ კონდეს უფრო ხშირად, ასე ვთქვათ, რეგულარული სქესობრივი ცხოვრება. შეუძლებელია უბრალოდ, არა? ასეთ დროს, რა თქმა უნდა, ისინი მით უმეტეს რომ ამ დროს მოზარდი იმყოფება მოზარდობის ჰიპერსექსუალობის პერიოდში, ის რა თქმა უნდა ეწევა მასტურბაციას. ამ ასაკში მასტურბაცია არაფერი მავნებელი არ არის და არაფერს არ იწვევს სულს ადამიანის ორგანიზმისთვის. წამოიზრდება ეს ხმაწვილი, მიიღებს პირველ სექსუალურ გამოცდილებას, მოიყვანს ცოლს და იცხოვრებს ჩვეულებრივად, ექნება სქესობრივი ცხოვრება. Და არანაირი ნეგატიური გავლენა, თქვენ მაგას მეკითხებით, არანაირი ნეგატიური გავლენა არ არის. არის, არიან მოზარდი მამაკაცები, ციტყოზე გინდათ, პირიქით არიან და მაინც ზოგი უთხრის, მაინც აკეთებენ მაგას. მართალი ხარ, გენაცვალე, აი მოზრდილ ასაკში აიყურეთ რა ხდება. აი თქვენ ძალიან სწორად დასვით აქცენტი, ძალიან სწორი აქცენტია და სწორი. რატომ? იმიტომ რომ როდესაც უკვე მოზრდილია მამაკაცი, ხო? 30 გადაჭარბებული ან მერე, ხო? რომელსაც უნდა კონდეს. კი. ასაკოვანი უკვე რა, ნუ უკვე დასრულია ეს ტერმინი ვიხმაროთ. მას უნდა კონდეს წესით და რიგით რეგულარული სქესობრივი ცხოვრება, ხო? კი, რა თქმა უნდა. აი როცა არ აქვს და მისი ჩანაცვლება ხდება ათეული წლების განმავლობაში მასტურბაციით, რა თქმა უნდა, ეს ისახება ნეგატიურად ამ ადამიანის ფსიქიკაზე. რა თქმა უნდა, ისახება, იმიტომ რომ ადამიანს, კაცო, აი ქალის დღეაო რომ ამბობთ, ქალს ჭირდება მამაკაცი და მამაკაცს ჭირდება ქალი, რა. ჩვენ ერთმანეთოთ არ შეგვიძლია, გენაცვალე. და როდესაც ქალის გარეშე ადამიანი, ესე იგი, თვითონ იკმაყოფილებს თავს და მთელი ცხოვრება ესეა, რა თქმა უნდა, ეს სუდია და რა თქმა უნდა, ეს ჯანმრთელობაზე ისახება ნეგატიურად. პირველ რიგში რა თქმა უნდა, მაგრამ არ ბრმავდებიან მამაკაცები, არა? ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, მაგრამ რა თქმა უნდა, არ ბრმავდებიან და რა თქმა უნდა, ვენერიული დაავადება არ ეხმა არ ემართებათ და აც ამ შეკითხვის დასვა ბევრს უნდა ერიდება და სხვათაშორის მეთქი ჩავთვალე საჭიროთა დაგეს, რა შეკითხო ბევრი გმოიწვია. ძალიან სწორი შეკითხვა და სწორი წარმოდგენა გაქვთ, გენაცვალე, მაგ საკითხზე. გეტყობათ რომ ლიტერატურასაც გაცნობილი ხართ და მე მივესალმები უბრალოდ. მადლობა ზარისთვის, უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, 3-ოდე წუთი დაგემშვიდობებით. გამოაგზავნეთ SMS-ები ნომერზე 91778 სარეკლამო პაუზისა და ამინდის პროგნოზის შემდეგ ჩვენ კლავ დაუბრუნდებით და უკვე ბატონ ზურაბი დაიწყებს პასუხებზე კითხვებზე პასუხების გაცემას. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. თექვსმეტ წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიომიმდევრებს. შედობის ქალბატონებო და ბატონებო, თუ ახლა ხანს შემოგიერთდით, გეტყვით რომ მოსმენთ რადიო იმენს. ჩვენ გახლავართ ერთი ძალიან საინტერესო პროექტის წამყვანები. პროექტს ეწოდება აკრძალული ხილი. მოგვიწონეს სახელი. გასოს არ მოსწონდათ და ახლა სამი წელია და შეგუეთ. მაინც ესე იგი. ბატონ ზურაბ მარშანია გახლავთ, ექიმი სექსოლოგი, პროფესორი, მას შეგიძლიათ დაუსვათ კითხვები SMS ნომერი გახლავთ 91778. მე გახლავართ დაფნა და ვკითხულობ ამ SMS-ებს. დავიწყოთ? დავიწყოთ. ჰა, წინაზე არ მიპასუხეთო, გწერს რადიო მსმენელი, ვარ მამაკაცი, ვგრძნობ წვას. ძუძუების თავზე და რა მიზეზი შეიძლება იყოსო? რა არის იცით, ეხლა აქ უფრო საინტერესო სხვა მომენტია. მარტო წვა თუა ეს არაფერია, მაგრამ აი ზომაში ხო არის ზრდება. გინეკომასტიას უძახებენ, უძახიან ამას, ეწოდება გინეკომასტია, როდესაც მამაკაცის საძივე ჯირკვლები იზრდება. ხანდახან არამოტივირებულად, სრულიად. გარკვევა უნდა, ხშირად ეს ჰიპოგონადიზმის ნიშანია. ჰიპოგონადიზმი, ეს არის მამაკაცის სასქესო ჰორმონების ნაკლოვანება, დეფიციტი. ამიტომაც გარკვევა უნდა, გამოკვლევა უნდა სერიოზული და შესაბამისად დახმარება. და მარტო წვა, ну, ნამდვილად არ არის ეს ისეთი სიმპტომი, რომ რაღაც დიდი შეშფოთების საფუძველი გახდეს. ხო, მაგრამ რა უნდა ქნას საწუხებს ადამიანს?
Ceva tu a căsii că mă îndrăgăța că ani s-a îmbavia, rada. Pirvel rikși, tu zomași mumat eba arari sarzeve gilglisa, me urceu mas mimartos ekim dermatolog, sa nu că ani se timp. Iz gaier cu eva, zale încargă de gaigevs mizes ratua ceva. Și le bubro dermatiti, rada. Cu atât alergii ulian, sua. Atunci, și le bubro holod marcii luba. Hos anametim iar nahaos. Როდესაც მამაკაცი ქალს ძალიან დაჟინებით უცხერს რომ გატეხოს. პირდაპირ სექსით ხოვს თუ შეხვედრაზე თანხმობას უკვე კითხება როგორც ჩანს ქალბატონი რომელსაც ვერ გაურგვევია რატომ აცხერდებიან მამაკაცები დაჟინებით. რა არის იცით? მე ხშირად გამიგია ძალიან ხშირად გამიგია უცხოელებისგან, უცხოელი პაციენტების მყავს მე მამაკაცები, მათ შორის დასავლეთის ქვეყნებიდან, ამერიკიდანაც ყავდა ერთი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე და ხშირად ესეთ საუბარში ისინი რაღაცნაირად დაიჩივლებენ ხოლმე ქართველი ქალი ძალიან დაძაბულიაო. Სხვათა შორის ერთხმად ეთანხმება მას მამაკაცი ქართველი, რომელიც დიდი ხანი ცხოვრობს საზღვარგარეთ. Ისინი უჩივიან ჩვენი ქალების, ჩვენი მშვენიერი ქალების, ყველაზე ლამაზი ქალების მსოფლიოში ხას უსვავ, დაძაბული არიანო მამაკაცი. Მე ურჩევ ამ ქალს, ნუ არის რა დაძაბული რა, თუ მოსწონს ის მამაკაცი. გაარკვიოს ურთიერთობა საუბრის მეშვეობით. შეკითხოს პირდაპირ რა, რა უნდა? რას მიყურებ? ჯუყუროს რა, მშვენიერება როდესაც არის ლამაზი ქალი, ხო? Aia, nu მხოლოდ ლამაზ ქალებს ხედავ, ორს და ძალიან ლამაზ ქალს. Ლამაზ ქალს კი რა, ძალიან ლამაზ ქალს ორს ხედავ მე. Და მე ხარია. Რატო არ უნდა უყურო მაგალითად? Როგორ შენს შეწუხდა ქალბატონი ალბათ? Არა, შეწუხდა კი არა, რაღაცნაირად ესე იგი რაღაცა ფლუიდებმა გაიარა ამ ორ ადამიანს. ხო, მაგრამ ნახეთ რა ამბობ დაჟინებით უცხერს რომ გატეხოს. Გატეხოს? Ესე იგი რაღაცა სერიოზული სერიოზული სამბავი რა. Და ბოლოს და ბოლოს, აი რატო გამოვრისხავთ მაგალითად? იქნება მამაკაც უყვარს ეს ქალი რა, ჩვენი რადიომსმენელი. ეს რა დასაძრახია? სიყვარული დასაძრახია? სიყვარული მადლი არ არის? გაარკვიონ რა ურთიერთობაში ორმა ადამიანმა, ქალმა და მამაკაცმა, რა ურთიერთობაა მათ შორის. მე ვფიქრობ ასეთი გარკვევა და ასეთი ასე ვთქვათ ღიაობა ურთიერთობებში ძალიან კარგია და არაფერი საერთო არა აქვს უხამსობასთან სხვათა შორის. უხამსობა სხვა არის. უხამსობა ყოველთვის შეურაცხყოფის ელემენტს მოიცავს. გულისხმობს შეურაცხყოფა. Შეიძლება იყოს ღია შეურაცხყოფა, შეიძლება იყოს რაღაცნაირი ფარული, რაღაცა ცინიზმის ელფერი დაკრავს. აქ მე მაგას ვერ ხედავდა. ყოველ შემთხვევაში თუ რაღაცა არის არა, ამ საუბარში გამოჩდება რა და შესაბამისად ქალს ექნება, ასე ვთქვათ, გამართლებული და რაციონალური და კარგი გადაწყვეტილების მიღების საშუალება და ისე სადაც სიყვარული და სადაც გზნობებია, რაციონალიზმი ნაკლებად არის რაციო რა, არის უფრო ემოციო. ალბათ ესეც უნდა იყოს რა. ასე რომ აქ რეცეპტები ცოტა. ღვიძლის რომელიმე დაავადების დროს თუ იკრძალება სექსი, გვეკითხება რადიომსმენელი, ეს B, C გეპატიტი იქნება თუ სხვა რაიმე დაავადება უნდა თუ იკრძალება რატომო? იცით რა, ეს არის საკმაოდ სერიოზული საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ეპიდემიის ასე ვთქვათ ზონაში ვიმყოფებით, ინფექციურ ჰეპატიტთან მიმართებაში, ვირუსულ ჰეპატიტთან მიმართებაში. ვირუსული ჰეპატიტი ძირითადად ორი სახის არის რა, რომელიც შედარებით საშიშია, B და C. აქ განსხვავებული მიდგომაა, იცით? B ჰეპატიტი გადადის სქესობრივი კონტაქტის გზით და გადადის ადვილად, ძალიან გადამდებია B. C არ არის ისე გადამდები, მაგრამ შეიძლება რაღაც 1%-ში მაინც გადაედოს ერთი პარტნიორიდან მეორეს. სექსი თუ არის აკრძალული ამ შემთხვევაში? იცით რა, როცა არის ჰეპატიტი B არა და ვირუსი არის აქტიური არა, გამორიცხული უნდა იყოს კონტაქტი, დაუცველი კონტაქტი პრეზერვატივის გარეშე გამორიცხული უნდა იყოს, იმიტომ რომ არის დასნებოვანების დიდი საშიშროება. მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა პარტნიორი, რომელიც არ არის დაავადებული ჰეპატიტი B-თი, თუ არის აცრილი,
Ara, maxim tchuevashi, hepatiti B agar gadaedeba. Ese igi, akrzaluli aris im tchuevashi, tu ar aris atsrili partneri, romelits ar aris davadebuli, da tu sexi ar aris datsuli. Tu sexi datsulia da partneri atsrilia, ratom atsalia, ar aris akrzaluli. Ar vezi rato ca ucitez ce kitho. Ara, sa interesu kitho. Sa interesu kitho, ara. Da mi-am goni am omtsuravat u pasuheme. Moga sa umebi tu ar 18 წლის penisi zoma maqs 14 cm, es ramdenat normaluri, anu patara ari sasholo tu ra. Normaze metia. Normaze metia. Eregirebul mdgomareobashi 14 cm penisi es aris normaze meti. Ase ro sruliat sakmarisia, srulpasovani kargi skesobrivi tskhovrebis tsarmoebisatvis. Harmoniul sexistis, sacmanisi. Imdene tramdene da tfat nu zurup, mogi xene bat, kada ce mi stasat gishive vam poptrom, kada ce mare sex da aram holut, ai aram holut ze suam skit hoș, ce radiom smedel, batonu zurup. Mindek it hot rogurt diplomat. Sodnie, rom diplomatit i gavit tarsuș. Razrez brzandebit, ჩვენს megobar Israel, șipș alepșiak, ჩვენი megobar Israel, uvizo mimosulis metod zeo. Часули картолебио. Дех. Рбилат რომ ვთქვა, არასათანად მოპრობაზეო და იგივე ხომ არ გვემუქრებაო ქართველებს ევროპაში უვიზო მიმოსვლისასო. Არა მგონია რომ იგივე გვემუქრებოდეს, მაგრამ მე როგორც დიპლომატ შემიძლია ამ შემთხვევაში მხოლოდ გამოთქვა ჩემი გულისტკივილი. გულისტკივილი იმის გამო რომ ესეთი უმსგავსობანი არათუ საქართველოს მოქალაქეების მიმართ, არც ერთი ქვეყნის მოქალაქის მიმართ არ არის გამართლებული. Ადამიანის ღირსების დამცირება შელახვა მისი უფლებებისა, ხო? Და ღირსება, ღირსეული მოპყრობა, რაც არ უნდა კონდეს დაშავებული ამ ადამიანს. Სიკვდილ მიჟილის კვლელის ღირსებას იცავს კანონი. Სიკვდილ მიჟილის იმ ქვეყნებში სადაც არის სიკვდილის დაშა, მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის სიკვდილის დაშა. Იქაც იცავენ ადამიანის ღირსებას და ღირსების შელახვა მარტო იმის გამო რომ ვიღაც ასე ვთქვათ მესაზღვრე ოფიცერმა ან საიმიგრაციო ოფიცერმა რაღაცა ეჭვი შეიტანა რომ ვინიცობა არ დარჩეს და ეს არ ჩაიდინოს ის არ შეიძლება ეს გაუმართლებელია არა მგონია ჩვენ მოქალაქეებს ეს ემუქრებოდეს ევროპაში და მე მგონია რომ ის რეაგირება რაც მოხდა სხვა შორის მინდა კმაყოფილება გამოვთქვა ამ შემთხვევაში საქართველოს საგარეო პოლიტიკური უწყობის საკმაოდ ასე ვთქვათ ადეკვატური რეაქციით. ყოველთვის არ არის ასეთი ადეკვატური რეაქცია. მაგალითად ჯერ ვერ ვხედავ მე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ადეკვატურ რეაქციას ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრის ამაზრზენ და ყოველად დაუშვებელ და საქართველოს შეურაცხმყოფელ განცხადებაზე. Vicit, ეს განცხადება აღარ განმარტა. Მე რაღაცა რეაქციას ვერ ვხედავ. Დღეს გავეცანი მე Facebook-ში სალომე ზურაბიშვილის პოსტს ამის თაობაზე და ჩვენი ყოფილი მინისტრი, ქალბატონი სალომე, ძალიან სამართლიანად გამოთქვამს გულის ხრომას იმის გამო, რომ ეს რეაქცია იგვიანებს ჯერჯერობით. Რატომ? ჩემთვის გაუგებარია. Უბრალოდ კარგად არის გასაგები. Როგორც დიპლომატისთვის. Ქალბატონი სალომეც დიპლომატია და მე. ბატონო ზურაბ, ნუ მაშინებთ, ეხლა არ მითხრათ, რომ ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ და ჩავიხუტებთ. Არა, არა, აქ სხვა არის, იცით? აქ არის ლაკის სინდრომი. Ლაკიური. Რასაც გვეტყვიან ის უნდა შევასრულოთ. Რასაც გვეტყვიან, ევროპა არ გავაბრაზოთ. Არ გავაღიზიანოთ. Ჯერ იყო რუსეთის არ გაღიზიანება, გახსოვს? რუსეთი არ გავაღიზიანოთ, სანამ რუსეთმა არ მოკტაცა ტერიტორიის 25%, ხო? Არ რაც გააკეთა 2008 წელს, არა? მანამდეც არ დაუკლია ხელი 91 წლების დასაწყისში. Სანამ ეს არ გააკეთა, მანამდე ეს რუსეთის გაღიზიანების თემა არ მოიხსნა, მერე მოიხსნა, მადლობა გმეც. ეხლა ევროპის არ გაღიზიანება, კარგით რა. თავი არის ღირსების დაცვა. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, რომელსაც ქვია საქართველო. Ჩვენ და კონდეს ღირსება, თავმოყარეობა და პოზიცია. Და პოზიცია უპირველეს ყოვლისა ჩვენი საგარეო პოლიტიკური უწყებისა და მთავრობისა, რომელიც არის ჩვენი სახელმწიფოს დასაცავად, ჩვენი ყველა მოქალაქის დასაცავად, სადაც არ უნდა იყოს ის. აი, როდესაც იქნება ესეთი ღირსეული პოზიცია და ღირსეული პასუხი, თუნდაც თალკეული ნაძირალების
ნაძირალა რა, მარტო საქართველოსია, ევროპაში არ არის? რამდენი ძგინდა იმდენია, აღალ თანამდებობაზეც. და ამ ნაძირალას საკადრისი პასუხი უნდა გაეცეს. აი მაშინ გვექნება ჩვენ პატივისცემა ევროპაშიც და ამერიკაშიც, მთელ მსოფლიოში. და აი მაშინ გაგვიღებენ ზუსტად ევროკავშირის კარებს უცბად. როდესაც ჩვენ გვექნება ჩვენი პოზიცია, ჩვენი სიმტკიცე, მერე რა რო ღარიბი სახელმწიფო ვართ, ჩვენ ღირსეული სახელმწიფო უნდა იყოს, ჩვენ ღირსეული ერი ვართ. აი ამის განცდა ზოგჯერ მე ვფიქრობ რომ აქვს ჩვენ საგარეო პოლიტიკური წყებას, მაგრამ აგვიანებს რა. კეთილი. გადავიდეს ისევ სექსის თემაზე. ჩვენს რადიო მსმენელს აინტერესებს შეიძლება თუ არა 95 წლის ასაკში დააფეხმძიმდეს ქალი. სულ ეხლა ხან მოხდა ესა, ფეხმძიმობა კი არა, ორსულობაც მშვენივრად გადაიტანა ქალმა და გადასარევი ბავშვი გააჩინა. ესე იგი, ნუ ახლა აქ როგორ არის იცით, აქ ცოტა საკითხი არის ესე დასასმელი. 95 წლის ქალის კვეცხუჯრედი არ არის უკვე ისეთი, რომ საკმარისი იყოს მშობიარობისათვის, განაყოფიერებისათვის. მაგრამ 95 წლის ქალს სავსებით შეუძლია იმშობიაროს, თუ იქნება მასში ჩანერგილი სუროგატული კვეცხუჯრედი, სუროგატული დედის კვეცხუჯრედი. მაგრამ რეალურად ახლა მე მაგ ტერმინის წინააღმდეგი ვარ, სუროგატული. რა ქვია სუროგატული, კაცო? კვეცხუჯრედი, რომელიც ქალმა ცხრათვე ატარა თავისი მუცლით, უკვე გენეტიკურადაც მისი ხდება, ჩემი აზრით. მართალია, მე ამას უფრო ემოციურად ვამბობ, ვიდრე არსებობს ხო, დნმ-იც არსებობს და ყველაფერი არსებობს, მაგრამ კი, მაგრამ ცხრათვე დედის მუცლად ყოფნა არ არსებობს? მაგის იგნორირება შეიძლება? მე მგონი არა. ასე რომ ეს არის ბედნიერება, როდესაც ასეთი გზით ქალი მოახერხებს თუნდაც 95 წლის ასაკში მშობიარობას. მე მივესალმები როგორც ექიმი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. მაქვს ასეთი შეკითხვა. მცირედი ალკოჰოლის მიღების შემდეგ მეწყება გახშირებული შარტვა და რა პრობლემასთან მაქვს საქმე? იცით რა, მცირედი ალკოჰოლი არ უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ ხშირი შარტვა ქონდეს პაციენტს, ხო? გარკვევა არის საჭირო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გახშირებული შარდვა ძალიან ბევრი პათოლოგიის დროს არის შესაძლებელი. არა მარტო და არაიმდენად ინფექციური და უშუალოდ პროცესებისა, რამდენადაც აი მაგალითად ელემენტარულად უნდა ვთქვათ, აი ესეთი მაგალითად ქრონიკული ციститი, ну ესეც გაგრძელებულად ბაქტერიულად ითვლება, მაგრამ აი არის კიდევ დაავადება, რომელიც სულ არ არის ბაქტერიული, ეს არის ჰიპერაქტიული შარდის ბუშტის სინდრომი. მაგის დროსაც არის. უნდა დაისვას დიაგნოზი, უნდა ჩატარდეს გამოკვლევა. საერთოდ ასეთ დროს მე ურჩევდი პაციენტს მიმართოს გამოცდილ უროლოგს. ფიქრობ, რომ ის დაეხმარება აუცილებლად. მოგესალმებით, ძვირფასებო, კარგია, რომ არსებობდა გვაცნობიერებთ იმ საკითხებში, რასაც თითქოს დაბოადებს. მაინტერესებს, თეთრად შლა თუ შეიძლება გოგონას დაფეხმძიმებაში უშლიდეს ხელს, რა იწვევს საერთოდ ამას და ამ უსიამოვნო მოვლენას? ნუ თეთრად შლა შეიძლება ფიზიოლოგიურიც იყოს და აბსოლუტურად არ იყოს დაკავშირებული ინფექციურ პროცესთან, გენიტალურ ინფექციასთან, მაგრამ პირიქით შეიძლება აი ბანალური რაღაც თეთრად შლა სინამდვილეში გარკვეულად ფარავდეს ტრიქომონულას სხვა ინფექციას. ასეთ დროს მარჩიელობას შეუშლის თუ არ შეუშლის, ჯობია ძალიან მარტივი რაღაცა. ერთი ვიზიტი გინეკოლოგთან, რომელიც თუ აწვდები, თითქმის უფასოა საყოველთაო დაზღვევაში, თითქმის უფასოა. და გამოკვლევა საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპიის ჩატარება რა. ესეც ნუ ძალიან იაფი ჯდება და მე ვფიქრობ აი ამ ჰამლეტისეულ, ასე ვთქვათ, კლუბი ორ ნოტ ტუ ბი, ესე იგი ამას მოხსნის რა ეს ყველაფერი რა. ეს ჯობია ყველაფერს. წინდაცვეთა მუსლიმებში ჰიგიენური დანიშნულების არისო? რა თქმა უნდა, წინდაცვეთა, რომელიც ესე იგი მუსლიმებში არის გავრცელებული კი არა, რომელიც არის წესა მუსლიმებში, ეს შევიდა თავის დროზე, ასე ვთქვათ, შარიათში და შარიათის ამ ნორმის შემოღების ინიციატორს ასე ამბობენ, რომ მუჰამედი იყო, იმიტომ რომ მუსლიმი არაბები ცხოვრობდნენ ცხელ კლიმატში. და ამ ცხელ კლიმატში ხშირი იყო გართულებები, როგორც იყო მაგალითად ბალანოპოსტიტი.
და წინდაცვეთილ მამაკაცს როგორც ცნობილია ბალანოპოსტიტი, ანუ ასოს თავის ანთება არ ემართება რა და ეს იყო ერთ-ერთი და მათი ცხოვრების წესიდან მომთაბარი ესა მომთაბარი კი არა ესენი ქარავნებით დადიოდნენ მოკლედ წალის ჭირდა თვეობით იყვნენ უდაბნოში აბა საქართველოს წყალს მიაღდა მაინც არიბან ზოგიერთი ეს მოსახი დაიცვითონ მაინც წინ მამაკაც 65 წლის ზევითო ასო თანდათან უპატარავდება კიდეც თუ ეს მხოლოდ პათოლოგიის დროს ხდება არ უპატარავდება რა თქმა უნდა არ უპატარავდება მაგრამ ახლა რა არის იცით როდესაც არის ანდროგენო დეფიციტი უკვე 60 წელს მიტნეული მამაკაცი და 60 გადაცილებული მითუმეტეს არა უკვე მკვეთრი ანდროგენო დეფიციტის პირობებში უკვე არის ორგანიზმი და შესაბამისად ეს ანდროგენო დეფიციტი ახდენს რაღაცა ნეგატიურ გავლენას ხო აი მაგალითად დამახასიათებელია ხშირად სიმსუქნე ეგრეთ წოდებული აბდომინალური სიმსუქნე ღიფს უძახიან საქართველოს როდესაც ღიფი იმხელა რომ ასოს ვეღარ ხედავს კარგად და გონია რომ დაუპატარა გონია რომ დაპატარა და უფრო ხშირად ეს არის გარდა მაგისა ვთქვათ ესე რა ასო შედგება კავერნოზული ქსოვილისაგან კავერნოზული ქსოვილი ელასტიურია ღვიმოვანი იყოს ეს ღვიმოვანი ქსოვილი ელასტიურია როდესაც ადამიანი ასაკში შედის უკვე ხო 70 ზღვა ღვიმეები რასაკეთებს არაფერს არაკეთებს მაგრამ ღვიმეები ხშირად არივსება რა სისხლით რა და რო არივსება ხშირად სისხლით ხო აჰა რას ნიშნავს ეს პატარა ხო სისხლით სავსე ხო უფრო დიდია რა მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის ანატომიურად დაპატარავდა აი ბიჭუნა 18 წლის რომელმაც მოგწერა რომ 14 სანტიმეტრის პენისი აქვს ის კითხოს აღარ სვამს ეს პირდაპირ გწერს რომ მასტურბირება ცოდვაა ცოდვა ასე ვთქვათ კანონიკური თვალსაზრისით და მე ყოველთვის აი დღეს რო ქონდა საუბარი და დისკუსია ძალიან ჭკვიან და განსავლულ რადიომსმენელთან მე მაშინაც გავუსვი ხაზი და ეხლაც ხას უსვო კანონიკურ ნორმებს ანონიკურ ნორმებს ნუ ურევთ ჩვენ მედიცინასთან რა მედიცინა სხვა არის და კანონიკური ნორმები და რელიგია სხვა თქვენ კარგად ახსენეთ დაფნა ძალიან კარგად ახსენეთ ჩვენ საერო სახელმწიფოში ცხოვრობთ დიახ მედიცინა საერო სფეროს ნაწილია ეს არ არის რელიგიური სფეროს ნაწილი არც ყოფილა არასოდეს სვაჩობის. აა საღამო შუდობის მას მაინტერესებს რა იწვევს ანორგაზმიას სოქწერს რადიომს. ო ისეთ რა 1999 წელს აი ანორგაზმიას შეიძლება შევადაროთ ჩვენ ერექციული დისფუნქცია მამაკაცებში, ხო ერექციის დარღვევა და 1999 წელს სამ ამერიკელმა მეცნიერმა მიიღო ნობელის პრემია. როდესაც გამოიკვლია ძალიან დეტალურად აი ერექციის დარღვევისა და მისი ასე ვთქვათ მკურნალობის მექანიზმი ფოსფოდიესტერაზა 5 ინჰიბიტორების მეშვეობით სადაც მათ რევოლუციური აღმოჩენა ის იყო რომ აზოტის ოქსიდი თამაშობდა გადამწყვეტ როლს აი მექანიზმი ერექციის დარღვევისა იქნა ახსნილი და ნობელის პრემია მიიღო სამმა ამერიკელმა მეცნიერმა მე მიმართავ ჩემ რადიომსმენელს მომეხმაროს მე ანორგაზმის მექანიზმის ამოხსნაში და მე თუ მივიღებ ნობელის პრემიას გავუყოფ ბატონო 900000 ევრო 450000 ევრო მისი იყოს ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ მაგრამ მე ეს კითხვა რო არ დავსვა ახლა არაფერს არ შემიძლია ჩვენი რადიომსმენელი სუპერსტორს უნდა ამოვიკითხო ითვლება თუ არა ცოდვად ქმრიანი ქალბატონისთვის რომელიც დაკავებულია ორალური სექსით მეგობარ მამაკაცთან ისევ კატეგორიების აღრევა რა არა მე ისეთ რამე ინტერესებს აი ქმრიანი ქალბატონი როა ეს არ ადარდებს ადარდებს ის რომ ანალური სექსით არის საყვარელთან დაკავებული რა საინტერესო გაგიჟდები და ისევ ცოდვაზე ლაპარაკობს ოღონდ მისთვის ის უფრო დიდი ცოდვა რო ორალური სექსით არის დაკავებული ვიდრე ის რომ მასღალატობს ძალიან სამწუხაროა რეკლამა აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად აკრძალული ხილი არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი რადიო
იმეცე რეკლამის დროა. Компания Mitana, лидеры საქართველოს ხორცის პროდუქტების ბაზარზე. გთავაზობთ სიახლეს, ნახევარფაბრიკატები, ხინკალი ქალაქური და მთიულური, ბლინები ხორცით, ყველით და კარტოფილით, პელმენები, ციმბირული და კლასიკური, აგრეთვე ქათმის ნაგეტსები და მინი ჩებურეკი. ირჩევთ Mitanas, ირჩევთ ხარისხს. Ორი, სამი, სამი, ას ხუთი და ცხრა. Radio Imedis, sareklamo samsakhuri. Svetis droit, sakartveloshi 23 saati da 30 tsutia. Arasruli saati sponsoria TTSEPTI. Agrizaluli khili, Dafnastan da Zurab Marshaniastan ertad. Agrizaluli khili. Მოგესალმებით, მე ინტერესებს swing-ზე რა აზრის ხართ და საქართველოში რამდენად არის შესაძლებელი მოიგიდოს ფეხი swing mau. Ну, ახლა პირადად მე ყველანაირი თვალსაზრისით რა, ყველანაირი როგორც სამედიცინო თვალსაზრისით, სამედიცინო თვალსაზრისით, კლინიკური სექსოლოგიის თვალსაზრისით, ესე იგი swingerების მოძრაობას და swing-ის ფენომენს უყურებ ნეგატიურად. Ratom, Swingerebis, და პარტნიორები ხო, მაგალითად ცოლქმარიც ხო, ამ დროს სქესობრივ აქტს ატარებენ სხვა პარტნიორებთან რა. ხდება ესე იგი პარტნიორების სვლა. Და ხანდახან ათეულსაც აღწევს ეს. ხო, არ მგონია და ხო, არანაირი გამართლება აი კლინიკური სექსოლოგიის თვალსაზრისით და თუნდაც აი სქესობრივი ფუნქციის გამოჯობესების თვალსაზრისით ამ მოვლენას არ აქვს. Ხო და რაც შეეხება შეფასებას ზნეობრივს არა არ მომწონს არც მე რა ამ თვალსაზრისით არ მომწონს და ახლა ნუ ახლა მოდი რელიგიურად ნუ შემაფასებინებთ ახლა მაგასა ცოდოა თუ არა ცოდო მენსტრუაციის დროს ტკივილი დასაშვებია თუ არა თინეიჯერი გოგონასთვის თუ უნდა მივმართოთ ექიმსო რა არის ისეთ წინამენსტრუალურ პერიოდში როდესაც ხდება ხოლმე საშვილოსნოს გადავსება სისხლით იჭიმება ეგრეთ წოდებული გლისონის კაფსულა. გლისონის კაფსულა არის შემაერთებელი ქსოვილოვანი, რომელიც ესე იგი უზრუნველყოფს საშვილოსნოს, ასე ვთქვათ, მდგრადობას, რა. ამავე დროს ელასტიურობას აზმარა. იმდენად, ასე ვთქვათ, ივსება სისხლით მენსტრუაციის წინა პერიოდში ეს საშვილოსნო გლისონის კაფსულა იჭიმება. და ამის გამო არის ტკივილის შეგრძნება. ეს ფიზიოლოგიური რაღაცა, ხან მოკლეა ეს ტკივილი რა. როგორც ესი გრძელდება, ნუ შეიძლება ერთი დღე, რამოდენიმე საათი, ნუ იშვიათად მეტი. მაგრამ თუ ხანგრძლივია ეს ტკივილი და განსაკუთრებით თუ ტკივილი არის თვითონ მენსტრუაციის პერიოდში, ხო? მენსტრუალური ციკლი ხო გრძელდება 3 დღე, 4 დღე, 5 დღე გააჩნია. ეს უკვე არის პათოლოგია, მაგას ქვია ალგომენორეა, დიაგნოზია ეს რა. Ну, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გინეკოლოგი რეპროდუქტოლოგის დახმარება აუცილებელია. Диабети мамакасებში либидос акуетებსო თუ ერექციას გვექცევა? სამწუხაროდ ერექციასაც არღვევს და либидосაც акуетებს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შაქრიანი დიაბეტის დროს არის ტესტოსტერონის დონის მკვეთრი დაქვეითება, რაც либидос მკვეთრ დაქვეითებას იწვევს ასევე. ჩემს მეუღლეს B და C ჰეპატიტი აქვს. C გავიკეთე, არ მაქვს. B-ზეც გავიკეთო? აუცილებლად. და იკურნებაო B-ო? B პრაქტიკულად იკურნება ადვილად, დიდ უმრავლეს შემთხვევაში, მაგრამ რა არის ეს ეხლა, ნუ თუ ვირუსი არის აქტიური არა, მეუღლეს B ვირუსი ეგ უნდა იყოს გამოკლებული პირველში, ats რა გაიკეთოს რა. იმიტომ რომ B ძალიან გადამდებია. ხო, აი იგივე ქალბატონი გეკითხება, თუ ჰეპატიტის ვირუსი მიძინებულია B-ო შეიძლება მიძინებულ მდგომარეობაში იყოს ეგეცო. B უფრო ადვილად იძინებს და B-მ თუ დაიძინა აღარ იღვიძებს.
ce reagitrat, ra. Ცოტა უფრო ვერაგია, ცოტა კი არა ბევრად. Ара ეს ნუ ჰეპატოლოგები ამას კარგად არკვევენ, ჩვენ ძალიან ძლიერი ჰეპატოლოგიური კლევ სკოლა გვაქვს დღეს, დიდი გამოცდილება აქვს ქართველ ექიმებს, ასე რომ მან დაფიაში შეიძლება. პატნოზურობ და მოგესალმებით, 5 წელია მყავს მეგობარი მამაკაცი, 2 წელია ჩემ მეგობარი წასულია გერმანიაში. ამ 2 წლის განმავლობაში არც ერთი მამაკაცის მიმართ არ გამჩენიალ ტოლვა, ფლირტის სურვილიც კი არ მაქვს და რამდენად ნორმალურია. Nu, răviți e clar. Ertgulebă, ucă, s-a gitat. Răviți e clar. Zogierti, zogierti, ma mediam, si parulli, patologia de gamuat, scada, da, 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 sexualul disfuncției, macho SSRS, America, psihiatrata, asociații, clasificații. A, pentru că au se arăta. Și ucoar se scați, da. Marto e scați ucoar, da, arunda scoada, rare, mă știu de. Ubrot, me usurweb, romisi și ecoare buli, raceli, bă, male da brudes sa cartuloși. Ani s-a uides, ra, s-a uides, germania și germania. S-a uides, ra, germania și la, da, iertat ipnen, ra, aia mă susurweb. Ai ha minte, da, ghicit, hoterti, șegit, ha, romel, mem gândi, cu alani mi-u, tu ai bit, ra, ra, to, gauci, da, adamias. Mai interesant, tu baușo bași, meni ghiti, eu scada tanili, adamias. Emu creba tu ara, masic vdili, tu ghi masec nebab irveli, sexy, am șem tohoși, gogunazim, eu sau bar. Ase ut cu am smis კურნალ ექიმს და ამიტომ გისვამთ ამ კითხვას. თქვენი აზრი მაინტერესებს. მადლობა უწინასწარ. აბსოლუტურ სისულელეთ მეჩვენება მე ეს არა. ერთი შეხედვით. ერთი შეხედვით, მაგრამ ერთი კი მაინტერესებს რა იმ ექიმთან დამალაპარაკა ერთი რა. რომელიც ეუბნება რომ მენინგით თუ გადაიტანეო. პირველივე სექსის დროს მოხდები. სექსასი გდილო. დამალაპარაკონ ეს ექიმი რა. Ихнем сус ва рагаца конда мхедвелобаши амасуре убнебода рагаца ар меджелеба ром паднозроб ну ту имас гавитуалисцинебт ро радио мсменулма дагуирека ромомас фактиурат дагаданашаулат гомосексуализмис пропагандаши и батону эгре ипо а ме давушеб мартивот имасац ро сус ва рагаца игулис хма им адамянма да убрал тасе гаигис ме эсэм гония ра имитом ром ра арис исит саето тай медицинис сфероши ганатлебис доне сакартвелоши катастрофулат дабалия მარტო სქესობრივ განათლება არ მოხს ხედულობაში. სხვა სფეროებზეც არის ლაპარაკ. თუმცა ამ შემთხვევაში სქესობრივი განათლებაც არის. მაგრამ ნუ რა არის გამოსავალი? გამოსავალი ის არის რომ და ავიმაღლოთ ამ განათლების დონე ჩვენ. აი მედიცინის საკითხებში უნდა ვიყოთ ელემენტარულად მაინც რაღაცნაირად ინფორმირებულები და არა ინტერნეტში ვიღაც ასე ვთქვათ ფსიქიკურად არასულფასოვანი და დაავადებული ხალხის ბლოგების ამარა, ამ პოსტების ამარა. Ну, არ არის სწორი რა. მე შემ სტუდენტებს ვასწავლი ინტერნეტში რომ უნდა ეძებოდეს ყველაფერი. რადიო მსმენელის თხოვნა, თუ შეიძლება ერთი გადაცემა რომ დაუთმოთ ონკოლოგიური პაციენტი და სექსი, აი ამ თემას საუცილებლად. დიდი მადლობა. იყო რამოდენიმე ძალიან სერიოზული და კარგი მოხსენება სხვადასხვა ნიცაში საფრანგეთში მე რო ვიყავე, ზუსტად სერიოზული თემაა საერთოდ ონკოლოგია. Da, sexualuri ცხოვრება, ეს უნდა აუცილებლად ჩვენ, აი უახლოეს პერიოდში ჩვენ უნდა ეს გადაცემა დავიწყოთ. ამ თემას საუბარი დავიწყოთ უნდა. Ну, გვეკითხებიან ანალური და ორალური სექსი რა არისო? აი მე. Დრო აღარ ყოფნის, რომ ამ კითხებზე უპასუხოთ, მოდით შემდეგ გადაცემაში. Хм. Да болу შეკითხვა, менструация давкаргео მეუღლესთან ცხოვრების დროს მოსალოდნელია თუ არა დაფეხმძიმება. Რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, თუ менструация გადაუწდა ქალს. Არა, დავკარგე, მე მგონი იმას ნიშნავს, რომ ასაქშია. Გადაუწდა. А, ასაქშია, ну, არ ვიცი. Ехла რა არის менструациის შეწყვეტა? Საერთოდ არის ერთ-ერთი ხშირი სიმპტომი არის, ასე ვთქვათ, პრეკლიმაქტერული პერიოდისა, რომელიც სრულიადაც არ ნიშნავს, რომ ეს менструация წავიდა და აღარ მოვიდა. Მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ციკლი როცა არის დარღვეული, უნდა მიმართოს გინეკოლოგ-რეპროდუქტოლოგს, რათა მან გაარკვიოს რაშია საქმე.
ეს მათი პრეროგატივაა, გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი. ყავს ჩვენ ბევრი და ნუ არის კარგი კლინიკები სხვათაშორის. ეს იყო ჩვენ დღევანდელი გადაცემის ბოლო შეკითხვა, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე და რაც მთავარია სასიამოვნო ღამის გატარებას გისურვებთ. გილოცავთ 8 მარტს ძვირფასო ქალებო. ქალების რაოდენობა რომ გაბევრდა თქვენ სირკლე. მივესალმები იყო ორი გახდა და განსაკუთრებით მივესალმები როცა ლამაზი ქალების რაოდენობა ბევრდება. შემსგვერდი. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას გილოცავთ 8 მარტს. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო.